Մոտիդան երթի ուգը չատարդա, ուշինցին, միթեն բաղտադեմ ծայիքիտխա, դես գիտևերթի իստորիկոսի, ուախլես իստորիս կուլևիս նոմեր պիրուելի ծարումադգենելի սակարթոլոշի, բատոն դիմիտր շուելիձ է գաղգզելեպս լեկցիատա ծիկլս, ամջերատ բատոնի դիմիտրի կագոյսա ուբրիվատությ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  Մոբիլուս նոմերը մեյլիրոշ այդ եկ բոլոս տակիկավշիրդետ գադում ուղծետ է սերտիպիկատի, շեգիտետ խոյն սախերտը գուար վիսած կսուրտրատքը ունդա։ Հատովոտտա ամաս մեր չույն միրխետա, Մերոբրեպո, գուշին չույն դավարսետ սապճոտակ ավշիրի։ Իմ պիրովեպս գավեցանի, թրապ պիրովեպսիտ չամոգալիվ դա աղդգենի լիրուսետ սիմպերի ողոնդ սապճոտա պորմիտ, սապճոտակ ավշիրիս պորմիտ։ Մեմին Քենտան էրթատ մինդա գավարկ էոր իգիսակիտ խեմ, մեջ են վերսի աս մոգացրիտ, ռոմ էր սխադասխա դրոս, սխադասխա վերսի էվի սախիտամակ, սակիտ խուլի, դա չեմի շեխետուլեպած հաղացնայիրատ գամամուշավեպուլի։ Այ ամիս խենձղանելով դա ամ ուզարմազար իմպերիաս, առամարդո գեոգրապի ուլատ, առամարդո մոցուլովի, թարամետ թավիսի սամխեդրո պոլիտիկուրի սիձլիերիտ դա ռած մթավարիա իդեոլոգիտ։ Չեր չեն ռաղած գարկովուլի սավուբարի Ես բորոտևիս իմպերիայիկո թուր աղաց սխա, ան դավետանխմոտ բատոն ռեիգանս, ան ուարգոտ, մոգլետ թավի սուպլատ մովեքց է, թամ սակիտքս, այուցիլ է վելիերայիրո թավի դանվ է, կավի զիարո թվեղացիս նատքվամի պրոկլամացի սախիտ մոմզադեպուլի տեկստի։ Հոմեզաց մերը դայերկվա էգրեց ոտեպուլի հեվուլությոներիս կատեխիզիսին։ Հավձանդիտ։ Դա չամոցրելի իխո իստու ռոգորի ունայիխոս ռուսի հեվուլությոներ։ Ամ տեկստիս Ոզդա եկսի պունքտի սագան շետգև ոտա դա, ռատքման ունձամ թլիանի շինա արսիս գանխիլով, սարուապիրը պուբրալոտ պիրվելի օրի պունքտիս, ոզդա եկսի պունքտի սագան շետգև ոտա, դա ախլովեմց շինա արսիս եգեգեթի իխո, Մասար գաղաչնիա սակութարի միզնեբի, դա սակմ է, դա ասը շեմդեք։ Երթադ էրթի միսի միզային դա դանիչնուլ է արի հեղուլությիս մողտենա, դա հեղուլությիս ադմի սամսախուլ։ Ամ հեղուլությոներիս կատեխիզիսիս ավտորի Սերգեի Նեչայևի, ծոտախանշի ամ Նեչայևմա ման դա արսաս այդումլ որգանիսացիան նարոդնայար ասպրավա, անու սախալխո շուրիս մածի էբելի դա ախլոևիտ էգրեի թարգմնևա կարդուլատ։ Սակմիթաց դա ամտկիցար ոգորեր շենովիս
შემოგარენში და თათბირის დროს ერთ-ერთი და უფრო ძირითადად სტუდენტები იყვნენ თქვენი ტოლები. ერთ-ერთი სტუდენტი წინაამდე გამოვიდა ამ აქციის, ანუ ნეჩაევში წინაამდეგა. ამან გამოიწვია თავარ სარდალს ეძახდნენ ნეჩაევს თავის წრეში და ორგანიზაციაში ნეჩაევის გაცეცხლება. Sağamos randomime tanamoazrestan ertat es saqali studenti gaiqvanes sadgats Peterburgis gareubanshi da artsmeti artsnaklebi revolveris gasrolit mokla es studenti Ivanovi gakhmaurda ratkmaunda es sakme imtoro is gvams vegatsam miagno sadgats gadaagdes nagavshi tu ragat da დიდი შტაბეჭლება მოახდინა დიდი არეულობა რუსეთის იმპერიაში, საზოგადოებამ დაგმოეს საკითხი, რა ქვია, მკვლელობა ბუნებრივია, სავსებით ბუნებრივად. ეს იმ საქმე იმიტომ გამახსენდა ნეჩაევის საქმე, რომ გაივლის რამდენიმე ათეული წელიწადი და ლენინმა რამდენიმე საუბარში აი ამ ნეჩაევს რევოლუციის ტიტანი უწოდა. ანუ ნეჩაევი და ნეჩაეველები აი ამ ბოლშევიკური პარტიის წინამორბედ დებატ არიან მიჩნეული. ნეჩაევი, ტკაჩოვი, ფრანგი ოგიუსტ ბლანკი, ბაბეფი, ესენი როგორი ხალხია, იცით? აი ვიწრო კონსპირაციული ორგანიზაციის ჩამომყალიბებლები და ჩამოყალიბებული მაკიაველისტები. ანუ მიზანი ამართლებს საშუალებას. უბრალოდ ხო? მიზანი ამართლებს საშუალებას. ესე იგი, რევოლუციისათვის ყველაფერი უნდა გააკეთო. საკუთარი ოჯახიც უნდა გაწირო, იმიტომ რომ შენ პარტიას ემორჩილებს. აი სწორედ ეს მაქსიმა დაედო საფუძვლად ბოლშევიკური პარტიის შექმნას, როცა 1903 წელს, ჩვენ იდეოლოგიაზე ვსაუბრობთ, მოვლენებზე ნაკლებად ვისაუბრებთ, 1903 წელს მოხდა მენშევიკების და ბოლშევიკების გათიშვა. ერთი წესდების ერთ პუნქტზე ისინი უამრავ რაღაცაში ერთთან ხვდებოდნენ, მაგრამ საკითხები წყდებოდა უბრალო კენჭის ყრით და მერე ერთმანეთს ემორჩილებოდნენ და ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეტაკება მოხდა წესდების ერთ პუნქტზე. იმ წესდების ორ ვარიანტს, ერთი ვარიანტი ლენინს ეკუთვნოდა, მეორე მარტოს. თავისუფლად ერთი ჩაკითხვით რო ჩაიკითხო, ჩაათვარიელო, მსგავსებას შეიძლება ვერც აღმოაჩინოს კაცმა, მაგრამ ერთმა პუნქტმა გამოიწვია გაუგებრობა. მარტოვი ამბობდა, რომ წევრი გახდება ის კაცი, რომელიც იზიარებს პროგრამას და გაერთიანებულია ერთ-ერთ ორგანიზაციაში. აი ამ პარტიის, რუსეთის სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის ერთ-ერთ ორგანიზაციაშია გაერთიანებული. Ანუ ეს ითვალისწინებდა მასობრივი დიდი პარტიის შექმნას. ლენინის ფორმულირება ერთ-ერთ განსხვავდებოდა მხოლოდ. იზიარებს პარტიის პროგრამას, ისიც და ესეც ორივენ ითვალისწინებდა, რომ მატერიალურითაც ეხმარება პარტიას, მაგრამ ლენინის ფორმულირება განსხვავდებოდა იმით, რომ პარტიის წევრს მონაწილეობა უნდა მიეღო პარტიის საქმიანობაში. მორჩა და გათავდა. ანუ უნდა დამორჩილებოდა ეგრეთ წოდებული დემოკრატიული ცენტრალიზმის პრინციპით პარტიის გადაწყვეტილებებს. პარტიის გადაწყვეტილება რა არის? იყო ერთი მეცნიერი 1920-იანი წლების პარტიოლოგიის ერთ-ერთ დამაარსებლად ითვლება რობერტ მიხელსი, რომელიც ამბობდა, რომ რაც არ უნდა დემოკრატიული პარტია შეიქმნას, ის მაინც ერთ კაცს ემორჩილება. ამას უწოდა კოკუსი, კოკუსი უწოდა, კოკუსი, არ ვიცი ესე იგი რა არის, რას ნიშნავს, ეს იმას ნიშნავს, რომ პარტია შეიძლება 100 კაცისგან შედგება, შეიძლება 10000 კაცისგან, შეიძლება 20000, 100000 კაცისგან. მაგრამ ყოველდღიურ გადაწყვეტილებებს იღებს რაღაცა ბირთვი, სხვანაირად არ გამოვა. იმ ბირთვიაც ერთი კაცი იღებს მონაწილეობას, ისა ზეგავლენას ახდენს. ამიტომ რაც არ უნდა დემოკრატიული პარტია შექმნა, ის მაინც ერთ კაცს ემორჩილებდა. და მართლაც ესე იყო, თუნდაც აი ამ ბოლშევიკების შემთხვევაში. ეს წესდება მიღებული იქნა უმრავლესობით. სხვაშორის ორჯერ განიხილეს, ერთხელ განიხილეს და მენშევიკებმა გაიმარჯვეს, მაგრამ მერე
მსვლელობაში, აი ამ ყრილობის მსვლელობაში ბუნდელებმა და ვეღაცეებმა დატოვეს ყრილობა და ბოლშევიკებმა გადამწყვეტი უპირატესობა მოიპოვეს და ამიტომ წესდების ის ვარიანტი მიიღეს, რომელიც ლენინს აწყობდა. ასე ჩამოყალიბდა, ამ პრინციპით ჩამოყალიბდა ბოლშევიკების პარტია და იარა და 1917 წლამდე ამ პროგრამით და წესდებით მოვიდა. ბოლშევიკები არ იყვნენ ძალიან გავლენიანი პარტია. მას მრავალ რიცხოვნებით ყველას ჯობდა, ყველაზე მრავალრიცხოვანი იყო რუსი ესერების პარტია, რომლის წევრთა რაოდენობა მილიონს აღწევდა. Menşevikebiç üpro mevrni iqman, magram bolşevikebma qolaze met gavlenas miaghtsies msoplio omis tslebshi, rotsa mat ideologiaze ulaparakobs tsamoties lozungi msoplio omis omidan gamosla da msoplio omis gadazrda samokhalako omshi. Anu ese igi mat mevrnairat porazhentsebits etsodebodat. Ანუ დამარცხებისტები რა, ქართულად ისე ჟარგონზე რო თარგმნო, დამარცხების მომხრეები, საკუთარი ქვეყნის დამარცხების მომხრეები. რო ჩაუკვირდეთ ამ ფორმულას, რა ადვილია მათი მოღალატეებად მიჩნევა რა, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ასე ვაზროვნებთ დღეს, რომ ვეღაცამ მაგალითად ჩვენ ვეღაცას ვეომებით და ჩვენი ქვეყნის დამარცხებას თუ დაუჭირეთ მხარი ჩვენ რომელიღაც პარტიამ ის ელემენტარულად მოღალატედ ჩაითვლება. ისინიც მოღალატეებად ითვლებოდნენ საზოგადოების უმრავლესობის მიერ. მაგრამ ბოლშევიკები გამედული ხალხი იყო. ჩვენ ხო შევთანხმდით, რომ თავიდანვე ბოროტების იმპერია არ უწოდოთ და ბოროტები არ უწოდოთ. ეს რევოლუციების ხანა. ეს არის სოციალური უთანასწორობის ხანა, მეგობრებო. არ ვიცი რამდენად დამეთანხმებით, მაგრამ ეს უთანასწორო საზოგადოებაა. არა მარტო რუსეთის იმპერია, არამედ თვითონ ევროპული სახელმწიფოებიც. მოდი მარქს რაღაცა გავიხსენოთ მარქსი. არსებობს ორი კლასი, ექსპლუატატორების და ექსპლუატირებულების. არ ვიცი ვინ მეთანხმება და ვინ არა, მაგრამ მე ვეთანხმები ამ ფორმულას. ამას არა მარტო მარქსი და ენგელსი ამბობდნენ, არამედ არა მარქსისტი სოციალისტებიც ამბობდნენ. ესერები სხვა პარტიებიც, უამრავი პარტიები ევროპაში, პოლონეთში სოციალისტური პარტია, საფრანგეთშიც არსებობდა სოციალისტური პარტია, ესენი არა მარქსისტი სოციალისტები იყვნენ. ასე რომ იმ პერიოდში რევოლუციის მოხდენა, რევოლუციისათვის მსახურება არ იყო ბოროტის საქმე. ისინი დიდი სიმპათიით სარგებლობდნენ საზოგადოებაში, მათ შორის ქართულ საზოგადოებაშიც. აი ამ შენამდვილით და რეალობით მოვიდნენ 1917 წელს, აღარ მოუყვები როგორ მოხდა გადატრიალება და ასე შემდეგ. გადატრიალების მოვიდნენ ხელისუფლების, გადატრიალების შემდეგ ხელისუფლების სათავეში და 1917-18 წლებში, ჯერ 17 წელს და მერე 18 წელს ერთ-ერთ ყრილობაზე, მეშვიდე ყრილობაზე მიიღეს გადაწყვეტილება მეორე პროგრამა შეექმნათ. ის პირველი პროგრამა იყო, რომელიც 1903 წელს იქნა მიღებული. 18 წელს ბოლშევიკურმა პარტიამ, რომელსაც მაშინ სახელწოდება შეიცვალეს, ეწოდათ რუსეთის კომუნისტური პარტია ჩხილებში ბოლშევიკებისა, მიიღეს მეორე პროგრამა, რიგით მეორე პროგრამა. რა იყო ძირითადი ძარღვი ამ პროგრამის? იყო კაპიტალისტური რუსეთის სოციალისტურად გარდაქმნა. არც მეტი, არც ნაკლები. ძალიან ბევრი სოციალისტი ევროპაში იზიარებდა თვალსაზრისს, რომ ჯერ დემოკრატიული რესპუბლიკა უნდა დამყარდეს, ასე ამბობდა მარქსი. Там ещё მეგობარი ენგელსი ჯერ დემოკრატიული საზოგადოება და სისტემა უნდა შეიქმნას და ამის მერე უნდა მოხდეს სოციალისტური სისტემის დამყარება. მაგრამ ბოლშევიკები, რომელსაც ახლა უკვე
მარტო მარქსისტები კი არაღაც წოდებოდათ, მერე უწოდეს მარქსისტულ ლენინური გზა, ანუ მარქსიზმში რაღაც სხვა მიმართულება შეიქმნა, ლენინიზმის სახით, არა? მარქსიზმ ლენინიზმი. ეგრე გვასწავლინა, დღესაც ეგრე უნდა დაუძახოთ. ესენი სწრაფი და ფიცხი ხალხი იყო. ის რაც დემოკრატიულ რესპუბლიკას ათეული წლების მანძილზე უნდა გაეკეთებინა და ის რაც რასაც ჩვენი პირველი რესპუბლიკის დამაარსებელი და შემოქმედი ნოე ჯორდანი ამბობდა, რომ ჩვენს ჯერ დემოკრატიული სისტემა უნდა დავამყაროთ და მერე სოციალისტური, ლენინი პირიქით ამბობდა, ჩვენ დღესვე უნდა დავამყაროთ სოციალისტური სისტემა. როგორ ამის შესახებ ჩემი რომელიღაც მეგობარი, კოლეგა მოგიყვება მომდევნო თუ ერთ-ერთ მომდევნო ლექციაზე, როცა ტერორზე იქნება საუბარი, როცა რეპრესიებზე იქნება საუბარი. მე მხოლოდ ერთ სიტყვით შევეხები ამას. ბოლშევიკები ცნობდნენ ერთ უბედურებას, რომელიც შეიძლება უკვე ბევს არ მოგვეწონოს. ეს იყო იდეური მოწინააღმდეგის ფიზიკური განადგურება. დაშჯა კი ბატონო, გადასახლება კი ბატონო, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ფიზიკური განადგურება. და ლენინელები არ იყვნენ ახალი ხალხი ამ შემთხვევაში. ასე იქცეოდნენ მისი შორეული წინაპრები, როცა გლეხური აჯანყებები ხდებოდა რუსეთში, რაზინი, სტენკა რაზინი, ესე იქცეოდა პუგაჩოვი. ეს აჯანყებული გლეხთა მასა რომ მოედებოდა, სადაც შევიდნენ, ყველაფერს ანადგურებდნენ. მათ შორის ისეთ რაღაცებს, რაც თვითონ გამოადგენდათ. სახლებს წავდნენ, მათ შორის გლეხების სახლებსაც. რა ვიცი, რაც მოხდებოდა სტიქიურად, აი როგორც ბუნებრივი მოვლენა, ყველაფერს ანადგურებდნენ, რაც გზაზე დახვდებოდათ. რომ არა ერთი ქართველი კომენდანტი, ზამთრის სასახლის ქართველი კომენდანტი, გვარი აღარ მახსოვს, რატიანი თუ რაღაც, არ ვიცი, გიორგი თუ ბიჭებო, თქვენ თუ გაგახსენდებათ. მერე ქართველი კაცი იყო კომენდანტი, აი ამ ზამთრის სასახლის. როცა აჯანყებულები შეიჭნა ზამთრის სასახლეში, ყველაფერი გაანადგურეს, რაც დახვდათ. და ამ კაცმა კიდე კარგი, რომ იქ უძვირფასესი ნახატები და მსოფლიო შედევრები ინახებოდა და ისინი დაბლა ჩაიტანა სარდაფში. შეინახა, თორე დღეს ერმიტაჟი აღარ ექნებოდათ ჩვენ ჩრდილოეთელ მეზობლებს. არც რემბრანტი ექნებოდათ და არც ისა რეპინი. აი ეს ფორმულა იყო მათი იმ ფორმულის დასაწყისი, რომელიც რეიგანმა თქვა, ეხლა შეიძლება რომ რაღაცა შევამჩნიოთ მათ საქმიანობაში. ყველაზე დიდი უბედურება მოწინააღმდეგის განადგურება, ფიზიკური განადგურება. ფიზიკურად არ ვიცი, ეხლა სტალინს აბრალებენ ეგეთ გამოთქმას, რომ თუ არსებობს პრობლემა, არსებობს ადამიანი. თუ გვინდა რომ პრობლემა აღარ იყოს, მაშინ ესე იგი ადამიანი აღარ უნდა იყოს. არ ვიცი, დასავლური პრესა და დასავლური საზოგადოების ნაწილი აბრალებდა ეგეთ გამოთქმას და არ ვიცი რამდენად მართალია, მისი საქციელიდან გამომდინარე შეიძლება მართალია, კი ბატონო. ლენინმა სხვა დანარჩენ ფორმულებთან ერთად აიღო ძალისმიერი გზა რეფორმების გატარების. ყველაფერი ძალით უნდა გაკეთებულიყო. ძალით უნდა ჩამორთმეოდათ მიწები მემამულეებს. ძალით უნდა განადგურებულიყო როგორც კლასი, ბურჟუაზია. ძალისმიერი გზით უნდა განადგურებულიყო კლასი, როგორც თავადაზნაურობის კლასი. არ უნდა გადახვეწილიყო, არ უნდა გაქცეულიყო და ვინც ვერ მოასწრებდა, იმისი ბედი გადაწყვეტილი იყო. ძერჟინსკის მოწოდება იყო ეგეთი. როცა ვინმეს ტყვეთ ჩაიგდებთ, ერთი კითხვა დაუსვით მხოლოდ. არ არის საჭირო შენ რომელ ორგანიზაციაში იღებდი მონაწილეობას, რა გააკეთე ცუდი, რა გააკეთე კარგი, ეს ბევრ დროს წაიღებს. კითხეთ ვისი შვილია. თუ თავადაზნაურის შვილია, ეგრევე მოიცილეთ თავიდან. ეს ბრძანება გამოსცა, რამდენად დაუჯერებელიც არ უნდა იყოს. ასეთი ბრძანება არსებობს, მითითებულიც ამ აქვს რაღაცა წყარო. ასე იქცეოდნენ და ასე აკეთებდნენ. და სამოქალაქო ომის წლებში უფრო მეტი მსხვერპლი იყო, ვიდრე 30-იანი წლების მსხვერპლისა დროს.
და წითელი ტერორი აი ამ იდეოლოგიის უბრალოდ დანამატი იყო, უბრალოდ პრაქტიკული დანამატი იყო. წითელი ტერორი, რომელიც გამოცხადდა ჯერ კიდე 1917 წელს. აი ესეთი სახელმწიფო, ესე იგი სოციალიზმის ძალისმიერი განხორციელება. 1928 წელს ლენინი გარდაიცვალა და მისი მოწაფეები, მემკვიდრეები, რომელიც მანამდე ფარულად კი ებრძოდნენ ერთმანეთს, მაგრამ გარეგნულად მეგობრებად გამოიყურებოდნენ და ეს იყო ერთი პოლიტიკური ჯგუფი. Მაგრამ მე როგორც გამოირკვა, ესე იგი, ისინი ფრაქციებად დაიყვნენ და ძირითადად 4 ფრაქცია ჩამოყალიბდა, რომლებსაც სხვადასხვა ვერსიები, სხვადასხვა პროექტები ჰქონდათ წამოყენებული, როგორ უნდა განეხორციელებინათ საბჭოთა რეფორმები, სოციალისტური რეფორმები. ლენინმა კი დაიწყო, მაგრამ ახლა ეს ყველაფერი ერთ-ერთ წელიწადში ვერ მოხდებოდა. პირიქით, ლენინმა უკანაც დაიხია, როცა განახორციელა ეგრეთ წოდებული ნეპის პროექტი, ანუ ესე იგი ახალი ეკონომიკური პოლიტიკა გულისხმობდა კერძო საკუთრების გარკვეული პირობებით დაშვებას. Ანუ მანაც კი ვერ მოახერხა უცებ სოციალიზმის აი ერთი ხელის მოსმით განხორციელება და იძულებული გახდა, რომ უკან დაეხია და დაეშვა კერძო საკუთრება, ყიდვა გაყიდვა და კერძო კომპანიები და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა დარჩნენ დიადოხოსები, მემკვიდრეები და დაიწყო მათ შორის ბრძოლა, ვინ იქნება პირველი. ერთი იყო იოსებ სტალინი, რომელიც გენერალურ მდივნად ითვლებოდა. მას მამასახლის ეძახდნენ. ხაზეინი. ეს იყო აი საბჭოთა აპარატის, პარტიული აპარატის, როგორც დღეს შეიძლება დაუძახოთ, დეპარტამენტის უფროსი. ანუ ესე იგი საკანცელარიო საქმეებს ხედავდა, აგვარებდა და აი ყრილობა რო იყო მოსაწვევი, ესე იგი აფრთხილებდა პარტიულ ორგანიზაციებს, რომ აბა ამა და ამ დღეს გამართება ყრილობა, პლენუმი, ან თათბირი, ჩამოდით ამა და ამ დღეს, ამა და ამ საათზე იწყება. აი ძირითადად და ესე იგი პარტიული ორგანიზაციების გაფორმება და სხვადასხვა ესეთი ორგანიზაციული სტრუქტურული საქმეები. ის თავისი წონით და სიძლიერით ვერც კი მოვიდოდა, ვერც კი შეედრებოდა ტროცკის მაგალითად. ტროცკი იყო ბუმბერაზი ფიგურა. და ოქტომბრის რევოლუცია ლენინთან ერთად მიჩნეული იყო, რომ ოქტომბრის რევოლუცია მოახდინეს, გადატრიალება მოახდინეს ლენინმა და ტროცკიმ. მორჩა და გათავდა. ჩვენ გვასწავლიდნენ, რომ ლენინმა ტროცკის ვინ ახსენებდა, მაგრამ გვატყუებდნენ. აი ეს ტროცკი მეორე ფრაქციას ქმნიდა და მას განსხვავებული ხედვა ჰქონდა. მას მიაჩნდა, რომ სტალინმა ამ რამდენიმე წლის განმავლობაში შექმნა საბჭოთა ბიუროკრატია. მუშებს გამოაცალა ხელისუფლება ხელიდან და გააბატონა პარტიის ორგანიზაცია. პარტია გააბატონა მუშებზე, იმის მაგივრად, რომ პირიქით მომხდარიყო. მერე მან გამოსცა წიგნი საზღვარგარეთ. ოღონდ 20-იან წლებში სტატიებს აქვეყნებდა. იმ წიგნს დაერქვა გაყიდული რევოლუცია. და მან სტალინს დაავრალა, რომ და სამართლიანადაც, რომ ფაქტობრივად მან ახალი ბიუროკრატია შექმნა, მუშებს ხელისუფლება წაართვა და ბიუროკრატიის, საბჭოთა ბიუროკრატიის ბატონობა დაამყარა. ეს მართლაც ეგრე მოხდა. ამ შემთხვევაში ტროცკის უნდა დავეთანხმოთ, ალბათ უნდა დავეთანხმოთ. ეს ერთი ფორმულა იყო ტროცკის და მეორე ძლიერი ფორმულა, ნუ ძლიერი რამდენად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეორე ფორმულა იყო ეგრეთ წოდებული პერმანენტული რევოლუციის თეორია. Permanentul, anu ganoçqeteli. Chven avna daukmaqopilet Rusets revolutsiit, imetoro daviqupebit. Jer kide Marx-ma tkva ro ert kveqanashi revolutsia ver gaimarjobs. Tu ar moxda revolutsiebi Evropis kveqnebshi. Rakhan Evropis kveqnebshi tavisit ar khdeba. Tavisit ar khdeba revolutsiebi, chven una mivekhmarot. Chven una sheividet mezobel kveqnebshi. ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი რევოლუციებს.
თორე დამარცხდები. შეიძლება 1-2 წელიწადში არა, მაგრამ რამდენიმე ათეულ წელიწადში დამარცხდები. მე მგონი გენიალური წინასწარმეტყველებაა, მართლაც ესე მოხდა. Და კიდევ სხვა დაწვრილებით და დეტალები აღარ არის საინტერესო. ეს ორი ფორმულა საკმარისია. Მესამე ფრაქციას ქმნიდნენ ზინოვიევი და კამენევი, ისინი წმინდა ლენინის მიმდევრები იყვნენ და მეოთხე ცოტა განსხვავებული ფრაქცია იყო ბუხარინის. ეს ფიქრობდა, რომ ტროცკი თუ ფიქრობდა, რომ აი მძიმე მრეწველობით უნდა დავიწყოთ და იმაში უნდა ჩავყაროთ ყველაფერი. ეს პირიქით ფიქრობდა, სოფლის მეურნეობა უნდა შექმნათ ძლიერი, გლეხობას ხელი უნდა შეუწყოთ, რომ ამით დავაყენოთ რუსეთი ფეხზე. ფრაქციული ბრძოლებიდან ორ სიტყვით შევეხები, უბრალოდ აქ რაღაც, არ ვიცი, ეტყობა მართლა თავისებური ნიჭი ჰქონდა იოსებ სტალინს, მან ჯერ ტროცკი აირჩია ძირითად მოწინააღმდეგედ, მიიმხრო ზინოვიევი და კამენევი და ბუხარინი და აი ამ ეგრეთ წოდებულმა ტრიუმვირატმა, ესე იგი სტალინი, ბუხარინი, კამენევი, დაამარცხა ტროცკი, ისე რომ 26 წელს, 1926 წელს, მან ყველა თანამდებობა დატოვა და ის დიდ თანამდებობებს ფლობდა. რევოლუციური საბჭოს თავმჯდომარე იყო, იყო თავმჯდომარე სამხედრო საჰაერო და სამხედრო საზღვაო ძალების. მთავარ სარდალი იყო, სამხედრო მინისტრი იყო ფაქტობრივად. იძულებული გახდა, რომ უარეთქვა ყველაფერზე და 29 წელს ის წავიდა ქვეყნიდან. გააძევეს. სტალინი ძალიან ის იყო, ცინიკოსი იყო, როდესაც 26 წელს პარტიის სიმაღლეები დატოვა ტროცკიმ, პატარა ეპიზოდი მინდა გავიხსენო, ჩვენ წავალთო პარტიიდანო, მაგრამ კარებს ისე მოვიჯახუნებთო, რომ ქვეყანა შეზანზარდებაო. და მართლა დატოვა, ესე იგი, ის რაღაც სცენა, სადაც ცენტრალური კომიტეტი იყო, ჩამოვიდა, გაიარა კიბეები და მივიდა კარებთან, ჩამოკიდებული იყო უზარმაზარი, ესე იგი, ძველებური კარებები. ეჯაჯგურა და ძლივს გააღო, სანამ სხვები არ მიეხმანენ, ის კარები ვერ გააღო და სტალინმა მიადევნა. ამხანაგმა ტროცკიმ დაპირება ვერ შეგვისროლა. არან თუ შეზანზარდა, კარების გაღებაც კი ვერ მოახერხა. დაგესვლა უყვარდა მოწინააღმდეგის. ამის მერე აღარ გაჭირვებია დანარჩენი ფრაქციების მოცილება თავიდან, ჯერ კამენევი და ზინოვიევი მოიცილა თავიდან და ბოლოს ბუხარინი. 1929 წელს სტალინი უკვე გაბატონებული ფიგურა იყო და დასავლურ ისტორიოგრაფიაშიც მიჩნეულია, რომ დიქტატურა როგორც ასეთი უკვე 1929 წელს დაამყარა სტალინმა. ტროცკი ფიქრობდა იმ მიზეზებზე, რამაც მისი დამარცხება გამოიწვია და მან მიაგნო ფორმულას, რატომ დავმარცხდი მე. თავის დღიურებშიც აღნიშნავდა ამას. იმიტომ რომ სტალინის მოსვლა ხელისუფლებაში განაპირობა მოსახლეობის განწყობა. მე ვქადაგებდი მსოფლიო რევოლუციას. მე მოუწოდებდი რუს ხალხს ისევ რევოლუციისაკენ. იმ რევოლუციისაკენ და იმ ომებისაკენ, რომელიც ძირს დამთავრდა. მსოფლიო ომი დამთავრდა და მე მოუწოდებდი კიდევ ომისაკენ. რევოლუციები ძლივს ჩაცხრა და მე კიდე რევოლუციისაკენ მოუწოდებდი. სტალინი მიხვდა და ჭკუაში მაჯობა. ის იყო შუაშისტი, აი დღეს რო შუაშისტი ესეთ ტერმინი შემოვიდა და მეც გავიმეორებ. შუაშისტები. ესე იგი, ის არც ბუხარინის ემხრობოდა, არც ტროცკის. ის შუალედური კაცი იყო, შუალედური გზა აირჩია, უარი თქვა მსოფლიო რევოლუციაზე და უარი თქვა ნებისმიერ ომებზე დასავლურ სამყაროსთან. და ეს უფრო მისაღები აღმოჩნდა მოსახლეობისაკენ. სხვა შორის, ის დიდი პროექტი, რომელიც ჩვენმა მეგობრებმა წამოიწყეს, საბჭოთა კავშირის აღზევება და დაცემა, ძალიან აქტუალურია რა თვალსაზრისით. მე სულ მინდა, რომ ერთ კითხვას გავცეთ ჩვენთვის პასუხი. რატო არის, რომ დღეს ჩვენი მოსახლეობის, მე არ ვამბობ ინტელიგენციის, მე არ ვამბობ სტუდენტობის, მე არ ვამბობ ახალგაზრდობის. მე ძირითადად ვამბობ უფროსი თაობის,
საშუალო და უფროსი თაობის შესახებ. ჩემი თაობის შესახებ ვამბობ. რატო არის რომ ამ თაობაში რუსეთის ნოსტალგია. ამას გამოკლება უნდა. ეს უნდა გავაცნობიეროთ. ესე იგი რაღაცა დარჩათ იქ ჩვენ უფროს თაობას, რაც დღესაც კი ნოსტალგიას იწვევს მათში. ეს კი არ უნდა უარყოთ და გადავაგდოთ. ჩვენმა ეროვნულ განმანთავისუფლებელ მოძრაობამ 80-იან, 90-იან წლებში საბჭოთა იდეოლოგია და საბჭოთა სისტემა აიღო და მოისროლა სამაგვეზე. კი ბატონო, ძალიან კარგი, მაგრამ ეს გაუაზრებლად მოხდა, გაუცნობიერებლად მოხდა. არ შევცდები თუ ვიტყვი, რომ ერთადერთი კაცი, რომელიც შეეცადა აი ამ ყველაფრის გააზრებას, ეს იყო ისევ ჩვენგან დაწუნებული ზვიად გამსახურდია. რომელმაც შემოიტანა ტერმინი, ეგრეთ წოდებული კონვერგენციის თეორია. ანუ კონვერგენციის თეორია ნიშნავდა იმას, რომ ეგებ ძველიდანაც დავიტოვოთ რაღაცა და ახალი ისე შევქმნათ. ანუ ძველისა და ახლის რაღაცნაირი მთლიანად სინთეზი კი არა, რაღაცის დატოვება ძველიდან. ანუ სინთეზირება ძველის და ახალის. მე არ ვიცი ახლა ეს რამდენად გამოდგებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ცდას ჰქონდა ადგილი. ეს კაცი ხალხზე და მოსახლეობაზე ფიქრობდა და მაგან დაღუპა სხვადასხვა. მან არ ესროლა არც ერთხელ თავის აჯანყებულ, ამბოხებულ ოპონენტებს. არც ერთხელ არ ესროლა. და ძალიან ჰუმანურად მოიქცა, მაგრამ ჰუმანიზმი სახელმწიფოსთვის დამღუპველია და ესეც მოხდა. ბოლშევიკები ესე არ ექცეოდნენ. ბოლშევიკები პირდაპირ აგვარებდნენ საქმეს. სტალინის პასრეცტვენას, ესე იგი საშუალოობა, მან არც ბუხარის დაუჯერა, არც ტროცკის. და ეს მისაღები აღმოჩნდა. ეხლა აი სტალინი რო ვეღაცასთან შეერევით ჰუმანისტი გამოვა. ესე იგი ის ტროცკი ალბათ ის რაღაცა წარღუნა იქნებოდა, ალბათ. ესეც წარღუნა იყო, მაგრამ ეს იმაზე ჰუმანისტი გამოდის. აი წარმოიდგინეთ ის რა იქნებოდა. ლევ ტროცკი, ბრონშტეინი. არ ვიცი, ის რაღაც კიდე უფრო საშინელება იქნებოდა და მერე რაღაც მოიგონებდა ბატონი რეიგანი საინტერესოა. ეს ბოროტების იმპერია მაინც იყო. ის ალბათ რაღაც ჯოჯოხეთის იმპერია იქნებოდა. ჩვეულებრივი ბოროტების ტერმინში ვერ მოთავსდებოდა. სტალინმა თავისი პროექტი წამოაყენა 30-იან წლებში და უფრო ადრე 20-იან წლების მეორე ნახევარში. მან შექმნა, აი მოდი ესე პირობითად შეიძლება ესე უწოდოთ. ეს რა არის, იცით? ჩვენ შევჩერდით 900-იან წლების იდეოლოგია, ჩვენ შევჩერდით 920-იანი წლების იდეოლოგიური ბრძოლები და ჩვენ უკვე გამარჯვებული სტალინის წინაშე ვდგავართ. და ეს არის 30-იანი წლების იდეოლოგია. 30-იანი წლების იდეოლოგია ჩვენ შეიძლება ასეთი ხატრულად ეგეთი ტერმინი მიუსადაგოთ. სამივე შაპის თეორია, რასაც ეყრდნობოდა საბჭოთა იდეოლოგია. სამივე შაპი. პირველი ეს არის მუშათა კლასი. ჩვენი საზოგადოება უნდა შედგებოდეს სამი თანასწორი კლასისაგან. და ეს მართლაც გაკეთდა. მუშათა კლასი, პირველი, ვეშაპი. მუშათა კლასის პრიორიტეტი. ანუ ის, რასაც მარქსი, მადლობთ, პროლეტარიატის დიქტატურას ეძახდა. პროლეტარიატის დიქტატურა მარქსი კი ამბობდა, მაგრამ მარქსი ამბობდა საპარლამენტო გზით. ბოლშევიკებისათვის არავითარი საპარლამენტო გზა არ არსებობდა. ისინი იყვნენ მხოლოდ და მხოლოდ რევოლუციის გზით, ხელისუფლების, ჩამოგდების, მონარქიის და მერე დროებითი მთავრობის ჩამოგდების მომხრეები და ასეც მოიქცნენ. მეორე ვეშაპი, ეს იყო კოლმეურნე გლეხობა. კოლმეურნე გლეხობა და კოლექტივიზაცია. კოლექტივიზაცია სტალინს არ მოუგონია. სტალინს ძალიან ეხერხებოდა სხვებისთვის თეორიების წაგლეჯვა, მოტაცება და მითვისება. კოლექტივიზაცია ეყრდნობოდა ძველ ფორმულას, რომელიც შემუშავებული იყო რუსეთში ჯერ კიდევ პრაქტიკულად შუა საუკუნეებში და თეორიულად ჯერ კიდევ 19 საუკუნეში.
იყო ეგეთი პუბლიცისტი კაველინი, რომელმაც დაასაბუთარო რუსეთი ყოველთვის იყო სასოფლო თემის ქვეყანა. ჩვენი გლეხი ფეოდალის მიწაზე მუშაობდა, მოზომილი ჰქონდა რაღაცა მიწის ნაკვეთი, როგორც მფლობელისა, ის ვეღაც თავად ეკუთვნოდა რაღაც ან მუხრან ბატონს, ან ციციშვილს, ან ვეღაცას, ამუშავებდა იმ მიწას, იქიდან სახშიაც მიქონდა და მემამულესაც გადასახადის სახით, ბეგარის სახით აძლევდა. ანუ ისინი ახლოს იდგნენ კერძო მესაკუთრეობასთან. კერძო საკუთრებაში არ ჰქონდათ მიწის ნაკვეთი, მაგრამ კერძო მფლობელობაში მაინც ჰქონდათ. რუსეთში სულ სხვანაირად იყო საქმე. იქ თემს მთელი სოფელი ამუშავებდა და იმ თემიდან შემოსავალი გლეხსაც მიქონდა და მემამულესაც მიქონდა. ის სასოფლო თემი იყო საერთო საკუთრება. ის ნებისმიერი გლეხი, რომელიც რამეს დააშავებდა, შეიძლებოდა, რომ თემიდან გაეძევებინა და თემიდან გაძევება სიკვდილს ნიშნავდა. აი ამ სასოფლო თემს ეყრდნობოდა რუსეთის მთელი ეკონომიკა საუკუნეების მანძილზე და ესერებმა სწორედ აი ამ სასოფლო თემის პრინციპიდან ამოიღეს თავიანთი ფორმულა. მიწების სოციალიზაციის ფორმულა, ბევრს გაგახსენდებათ აქ. ესერების პროგრამაში შედიოდა და მერე ყველაზე გაუგებარი რაც არის ქართველმა სოციალისტ ფედერალისტებმაც მიწების სოციალიზაციის პროგრამა პარაგრაფი შეიტანეს თავიანთ პროგრამაში. ანუ ამათაც ესე ჩვენი ესერებიც სოციალიზაციის მომხრეები იყვნენ. და სტალინმა სწორედ ეს გააკეთა. ძალით შექმნა კოლმეუნე გლეხობა და საკოლმეუნეო მიწების ფართობი, რომელსაც ისინი ერთად ამუშავებდნენ. სასოფლო თემი, ანუ სასოფლო საკოლმეუნეო კოლექტიური მიწა. ანუ ესერებისაგან წამოიღო ეს ფორმულა და ის ვაივაგლახით და ის გადასახლებებით და დახვრეტებით და ასე შემდეგ მოსპო ის საშუალო და მდიდარი გლეხობის ფენა, რომელიც სულ რაღაც 2000 წელი არსებობდა. აი სტოლიპინის რეფორმები გაგახსენდებათ თქვენ ალბათ. აი სტოლიპინმა შექმნა საფუძველი ჩაუყარა ფერმერულ მეურნეობას რუსეთში. და აი ეს მოსპო სწორედ სტალინმა. და მესამე ვეშაპიც გავიხსენოთ ბარემ. ეს არის საბჭოთა ინტელიგენცია, კულტურული ფენა. ეს ფენა მიიმხრო და გარკვეული შეთანხმება დადო საბჭოთა ხელისუფლებამ. უცნაურია, რომ ჩვენმა ისტორიკოსებმა ეს ვერ გაითვალისწინეს და პირველად დასავლურმა ისტორიოგრაფიამ შექმნა ეს ფორმულა და მიაგნო ამ ფორმულას და მერე გაიმეორა სუნმა, რომელმაც აი რომლის წიგნიც ახლა ითარგმნა. ქართველი ერის წარმოშობა თუ რაღაც ეგრე ქვია. საინტერესო წიგნია სხვათა შორის. ბევრ რაღაცას ტყუის, მაგრამ ბევრ სიმართლეს ამბობს. საბჭოთა ინტელიგენციასთან რა შეთანხმება დადო? თქვენ გექნებათ ხელფასი. ეხლა მე უტყირებას ვაკეთებ. თქვენ გექნებათ სამსახური, ჩამოყალიბდა მწერალთა კავშირი, რომელშია ჯერ 200, მერე 300 და მერე საქართველოში 500 მიაღწია მწერალთა კავშირის პირადმა რაოდენობამ. ხელფასები განაგდებული გექნებათ, ოღონდ ერთი რამე უნდა გააკეთოთ. დაანებეთ ყოველგვარ ბურჟუაზიულ ვაივაგლახებს თავი და წერეთ სოციალიზმის მშენებლობაზე, კოლმეუნე გლეხობაზე, მუშათა კლასზე წერეთ. აი ეს იყო ძირითადი ფორმულა, რაზეც წამოვიდა ქართველი ინტელიგენცია და წამოვიდა რუსი ინტელიგენციაც. ბევრი ვინც არ დაეთანხმა ამ ფორმულას, ან წავიდა გაიქცა თავსუშველა, ან კიდე მიხეილ ჯავახიშვილისა და ტიციან ტაბიძის ბედი გაიზიარა. ძალიან ბევრი აქ მართლა 2-3 კაცია ხოლმე სახელმწიფოში ჩამოთვლილი, მაგრამ იმდენი არიან ღმერთო ჩემო. ძალიან ბევრი. აი ეს იყო ფორმულა, რომელმაც ძალით და რეპრესიების ძალით
გამარჯვა და 30-იან წლებში უკვე ადრე რო ბევრი კლასი იყო, ახლა უკვე 3 კლასი აღმოჩნდა რეალობაში. მუშათა კლასი, კოლმეუნა გლეხობა და საბჭოთა ინტელიგენცია. კლასები არსებობდა, მაგრამ უნდა ვაღიაროთ, რომ ისინი თანასწორები იყვნენ. მე ახლა მეორე ისეთ რეალობას მივადექი, რომელთანაც თქვენი დაფიქრება მჭირდება. ეს თანასწორობაა, მეგობრებო. ცუდი გზებით, უსამართლო გზებით, საშინელი გზებით. მაგრამ საბჭოთა იმპერიაში, ბროტების იმპერიაში დამყარდა სოციალური თანასწორობა. აქ აღარ იყო თავადაზნაური, აქ აღარ იყო ბიზნესმენი, აღარ იყო მეწარმე, აღარ იყო ქარხნების. ქარხნები მთლიანად სახელმწიფოს გადაეცა. მიწა-მამული, რომელსაც გლეხობას პირდებოდნენ, ისიც სახელმწიფოს გადაეცა. გლეხობა მოატყუეს, მაგრამ დამყარდა სოციალური თანასწორობა. თუ რომელმე თქვენთაგანი ამ თეზისის წინააღმდეგია, მერე კითხვის სახით მომწეროს, ოღონდ მე ვთხოვრო დაამტკიცოს კიდეც. 40-იან, 50-იან, 60-იან წლებში მივიღეთ ჩვენ მეტნაკლებად თანასწორი, ახლა აბსოლუტური თანასწორობა არ არსებობს. როდესაც უტოპისტებმა, ოუენმა შეადგინა ეგრეთ წოდებული ფალანგები და რამდენიმე სართულიანი სახლები, სადაც ისე იგი თანასწორ საზოგადოებას უნდა ეცხოვრა, ვეღაც ოპონენტებმა უთანასწორობა რაში შენიშნეს, იცი? კი, ყველას ერთნაირი სახლი ექნება, ყველას ერთნაირი ოთახები ექნება, ყველას ერთნაირი ეზო ექნება და თანასწორები იქნებიან, მაგრამ აი ერთ მხარეს ვინ ცხოვრობს, იქ მზე ადრე ამოდის და მალე ჩადის. და ამ მხარეს კიდე ესე იგი მთელი დღის განმავლობაში მზე ანათებს. ესე იგი თანასწორობა იდეალური მაინც არ არსებობს. მაგრამ მოდით ჩვენ შევცვალოთ ტერმინი და ახალი ტერმინი მიუსადაგოთ, რომ საბჭოთა კავშირი იყო ქვეყანა, სადაც სოციალური წონასწორობა დამყარდა. ანუ იქ აღარ იყო განსხვავება, ძალიან მდიდარი არ არსებობდა, ძალიან მდიდარი ღარიბი არ არსებობდა. ვეღაცას არ ჰქონდა 8 მილიარდი და ვეღაცას 8 ლარი. ასეთი საზოგადოება შეიქმნა და ეხლა ჩვენ თუ ჩვენ ამ რეალობაზე რო თვალს არ დავხუჭავთ, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ან კომუნისტები ვართ, ან ბოლშევიკები, ღმერთმა დაგვიფაროს. მაგრამ სიმართლე უნდა აღინიშნოს. სიმართლე და თვალი არ უნდა, სიმართლეს თუ გავექეცით, მაშინ ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ტყუილში ვცხოვრობთ და პიროვნებისათვის იმაზე დამამცირებელი, იმაზე საშინელება არაფერი არ არის, ვინც ტყუილში ცხოვრობს. ესე იგი, სულ ტყუილად ცხოვრობს ამ დედამიწაზე, ვინც ტყუილში ცხოვრობს. კი ბატონო, მე სვავ საკითხს, კითხვას. იყო თუ არა საბჭოთა კავშირი შედარებით დანარჩენი სამყაროს ქვეყნებთან, თქვათ ინდოეთთან, თქვათ აფრიკასთან, თქვათ სამხრეთ ამერიკასთან თუ ცენტრალურ ამერიკასთან, თქვათ ცივილიზებულ სამყაროსთან, სოციალური წონასწორობის ქვეყანა. აი ამ კითხვაზე მინდა, რომ თქვენთვის დაფიქრდეთ. ვინც წინა, ვინც არაფერს არ იტყვის, ესე იგი უნდა ვიფიქრო, რომ მეთანხმება და ვინც წინამდე იქნება, სიამოვნებით მოუსმენ. ასე ვიარეთ, ესე იგი მსოფლიო ომამდე. მეორე მსოფლიო ომი. მეორე მსოფლიო ომში, რა თქმა უნდა, ძალით გაყავდათ ხალხი, მაგრამ იქ ენთუზიაზმი ძლიერი იყო, თუმცა ამ საკითხის განხილვას არ ვაპირებ, იმიტომ რომ ამას ჩემზე ადრე და ჩვენზე ადრე შოთა რუსთაველმა გასცა პასუხი: შიში შეიქმს სიყვარულსა. გენიალური ფრაზა, გენიალური მიგნება. ამას არც ახსნა უნდა, არც განმარტება უნდა. იმ შიშმა შექმნა ეს სიყვარული. ძალით ჩანერგილი სიყვარული. ჩვენ ქართველები კიდე სხვა მდგომარეობაში ვიყავით, იმიტომ რომ ის სტალინის შარავანდედით დატყვევებული ვიყავით, იმიტომ რომ ის კაცი ნახევარმსოფლიოს განაგებდა და ეს იყო ქართველი.
აი ამ დაჩაგრული შევიწროებული ქართული პატრიოტიზმის საზღვრები ისე იყო დავიწროებული, რომ აი ეს გამოსავალია არსებობდა, რომ ამით უნდა გვეამაყა. ჩვენ ვერ ვიამაყებდით დამოუკიდებელი სახელმწიფოთი, ვერ ვიამაყებით, ვერავით არის სხვა ფორმულით. ერთი ფორმულა იყო, რომ აი სტალინი გვიყვარდა, ესე იგი და ამაში ვდებდით ქართული პატრიოტიზმის დანარჩენ ღირებულებებსაც. ერთი უთანასწორობა, ბევრი უთანასწორობა ახასიათი. კი ბატონო, სოციალური უთანასწორობა, უთანასწორობა ეს ერთი პოზიტივი. მაგრამ რამდენი ნეგატივი? ამას წინათ რაღაც 5-6 თვის წინ თუ არ ვცდები, ენტონი ბლინკენმა ერთი სასაცილო რამე თქვა. რუსების ნდობა არ შეიძლებაო. მაგათთან ხელი არაფერს არ უნდა მოაწერო. ეს რა უბედურება არის. ეგ თითქოს ისე თქვა, რომ აი ახალი აღმოჩენასავით იყო ეს მათთვის. ეხლა ბლინკენი რო ამას იტყვის სახელმწიფო მდივანი, სხვებს რაღა უნდა მოკითხო. მეორე იმას მივაქცია ყურადღება, გერმანელი ცნობილი დიპლომატია, იშინგერი, ვოლფგანგ იშინგერი. იმანაც აი ის რაღაც 2-3 კვირის წინ თქვა. გაკვირვებული ვარ, რომ ლავროვიო ესეთი ჭკვიანი კაციაო და ესეც სისულელეებს როგორ იძახის. ან კიდე ჩვენ როგორ ვენდობიოდით რუსეთსო, რომ არა მარტო გაზს ვყიდულობთ, არამედ გაზის შესანახი საწყობებიც კი მივყიდეთ. რომ ეხლა კითხულობდე მერკელის 30-იანი თუ 20-წლიანი თუ რამდენი წელი იყო კანცლერი, აღარ მახსოვს, იმის მერე ეხლა კითხულობენ როგორ ტყუვდებოდნენ. ქართველებისთვის ეკითხათ რა. ჯერ კიდე 1918 წელს, არა, უფრო სწორად 21 წელს კალო ჩხეიძე წერდა უკვე. ქართველები ძალიან კარგად იცნობდნენ რუსულ სამზარეულოს. ის წერდა, რომ რუსების ნდობა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, არაფერზე არ უნდა მოუწერო ხელიო, არაფერზე არ უნდა დათანხმდეო, არ უნდა დაილაპარაკოო იმათთან, მაინც მოგატყუებენ. ის რაც ვიცოდით ჩვენ 1921 წელს, ამერიკელებისა და გერმანელებისთვის სიახლე აღმოჩნდა დღეს. 1961 წელია, მეგობრებო. საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის 22 ყრილობაზე, ეს ხრუშჩოვის პერიოდია, მიიღეს მესამე ახალი პროგრამა. მანამდე ერთი რაღაც მინდა გავიხსენო. სტალინის მიერ ჩაწერებული უკანასკნელი ყრილობა იყო მე-19 ყრილობა. მე-19 ყრილობაზე სტალინი არ გამოსულა, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იყო მეორე თუ მესამე დღეს გამართული პლენუმი, სადაც საკმაოდ ვრცელი სიტყვით გამოვიდა და მის ამ სიტყვას შეიძლება რომ სტალინის ანდერძი უწოდოთ. ჯერმან სასტიკად გაამათრახა მოლოტოვი, საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელსაც თურმე გადაუწყვეტია, რომ რაღაც ინგლისური და ამერიკული ჟურნალები უნდა ეყიდა. უფრო სწორად კომპანიას შეუთანხმდა, რომელიც საბჭოთა კავშირში გავრცელებდა ინგლისურ და ამერიკულ ჟურნალებს. გაგიჟდა ამაზე სტალინი. როგორ შეიძლებაო ამის გაკეთებაო? ეს ნიშნავს, რომ ბურჟუაზიული იდეოლოგია შემოვიდესო საბჭოთა კავშირშიო. ეს ნიშნავს, რომ ბურჟუაზიული ღირებულებებით დაირგვეს საბჭოთა იდეოლოგიაო. და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დავმარცხდეთო. ეს ხელის მოწერაა სიკვდილზეო. დაახლოებით ეგეთი კონტექსტი იყო სტალინის მიერ თქმული. და მან ერთ-ერთ ანდერძად დაუტოვა თავის მემკვიდრეებს, ეთქვა გრძნობდა, რომ ახლო იყო აღსასრული, ეს 1952 წელია, რომ მშვიდობიანობის დროსაც შეიძლება ომის დროს ჩვენ დაუკავშირდით ვეღაც ბურჟუაზიულ სახელმწიფოებს, ჩერჩილს, რუზველტს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მშვიდობიანობის დროს მთავარი აქცენტი უნდა გადავიდეს იმაზე, რომ ვებრძოლოთ ბურჟუაზიულ იდეოლოგიას. არავითარი ბურჟუაზიული იდეოლოგიის ნასახი არ უნდა შემოვიდეს საბჭოთა კავშირში. არც ერთ სფეროში, არც მეცნიერებებში. მან ხო იდეოლოგიური დისკუსია შემოიღო
მათ შორის ერთ-ერთ დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა. ენათმეცნიერების საკითხებზე გამოთქვა თავისი შეხედულება. მე ენათმეცნიერი არა ვარო, თავდაბალი კაციც იყო. ენათმეცნიერი არა ვარო, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა ის, რომ ენათმეცნიერებაც, ბიოლოგიაც, საბუნებისმეტყველო მეცნიერებებიც მარქსიზმის თეორიას უნდა ეყრდნობოდა. ეს არის აქსიომა. ეს დატოვა ანდერძად და თუ ჩვენ საბჭოთა სისტემის ინტერესებიდან გამოვალთ, ეს იყო სწორი ნაბიჯი სტალინის მხრიდან. იმიტომ რომ როგორც კი სხვანაირად მოიქცნენ, მიიღეს საბჭოთა კავშირის დაღუპვა და კიდე კარგი, რომ სტალინის ანდერძი გულისხმობდა სტალინის სისტემის დატოვებას ძალაში. ანუ რეპრესიები უნდა გაგრძელებულიყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხრუშჩოვმა უარი თქვა ამ იდეოლოგიაზე, გააკრიტიკა სტალინის პიროვნების კულტი და დათანხმდა დასავლეთთან ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი თანაარსებობის პროექტს, დღევანდელი ტერმინით რო ვთქვათ, ფორმულას. ანუ მან აღიარა საჭიროება დასავლეთთან ურთიერთობის, ჯერ ვაჭრობის და მერე სხვადასხვა სფეროში. ეს ახალი ფორმულა იყო, ამან გაუხსნა გზა ბურჟუაზიული იდეოლოგიის რაღაც შრეებს საბჭოთა საზოგადოებაში. ჯაზი, რომელიც სტალინს, როგორც ამბობენ, არ უყვარდა, არც ბრძანება გამოუცია, არც დეკრეტი გამოუცია და არც მითითება ჰქონია, მაგრამ ჯაზი აკრძალული იყო საბჭოთა კავშირში, ისევე როგორც ხელოვნების სხვა დარგები. შოსტაკოვიჩი, პროკოფიევი სასტიკად გააკრიტიკეს იმის გამო, რომ რაღაც ბურჟუაზიული მუსიკის გავლენები შეამჩნიეს მას. ზოშენკო, ცვეტაევა და მთელი პლეიადა საბჭოთა კულტურის მოღვაწეები სასტიკად იყვნენ გაკრიტიკებულნი იმის გამო, რომ პესიმისტური ლექსები ჰქონდათ, არ ეზიარებდნენ საბჭოთა იდეოლოგიას და ასე შემდეგ. აი ესე უნდა გაგრძელებულიყო სტალინის შემდეგაც, მაგრამ ხრუშჩოვმა ძირითადად კი დატოვა საბჭოთა სისტემის ფუნდამენტები, მაგრამ უარი თქვა ამ იზოლაციაზე. სასაცილოა, მე პირადად ეგრე მგონია, რომ რუსეთის მოქცევა იზოლაციაში და ამგზით ბრძოლა რუსეთთან, რა თქმა უნდა, მას დაასუსტებს, მაგრამ მას ვერ მოსპობს, იმიტომ რომ ის მიჩვეულია იზოლაციაში ყოფნას. სტალინის მმართველობის პერიოდში, ნახევარი საუკუნის განმავლობაში, რუსეთი ხო იზოლაციაში იყო. როგორ გაძლო მან? როგორი არსება? ეხლაც დიდხანს გაძლებს სამწუხაროდ, მაგრამ დასუსტება, ჩვენთვის დასუსტებაც საკმარისია რუსეთის. ეს პატარა პარალელი, თუ შეიძლება ასე ითქვას. რუსეთს არ აწყობს, რუსეთისთვის დასავლეთი არის ეგზისტენციალური საფრთხე. იმიტომ რომ მან თუ დიქტატურაზე უარი თქვა, აი სტალინმა შეინიშნა, ბარემ სტალინზე გვაქვს საუბარი, რუს ხალხსო, ჯერ კიდე 20-იან წლებში თქვა, რუს ხალხს ძალიან მოსწონს, როცა მის სათავეში ერთი კაცი დგას. ეს მისი სიტყვებია, ოღონდ აღარ მახსოვს, რომელ თხზულებაში თქვა და რომელ სტატიაში თქვა. ან შეიძლება სიტყვაში თქვა. ძალიან მოსწონთ რუსებს, რუს ადამიანს, თუ მის სათავეში ერთი კაცი დგას. და მართალია რა, მე მგონი. კი ბატონო. 1961 წელს 22 ყრილობაზე ახალი პროგრამა იქნა მიღებული. უკვე დადასტურდა, რომ სოციალიზმი აშენებულია და ხრუშჩოვმა ახალი ფორმულა მისცა საბჭოთა საზოგადოებას, რომ ეხლა გადავდივართ ჩვენ კომუნიზმის გაშლილი მშენებლობის პერიოდში. თავი დავანებოთ ახლა ამ ფორმულას, მაგრამ უკვე მისმა ამ ფორმულებმა ვეღარ იმუშავა და ვეღარ გაუძლო, თუ შეიძლება ითქვას, რეალობას. იმიტომ რომ უკვე 60-იანი წლებიდან იგივე ფორმულის გამო მშვიდობიანი თანაარსებობის პირობებში, მაშინ როცა უკვე ურთიერთობა დამყარდა, საგარეო საქმეთა სამინისტრომ ურთიერთობები დაამყარა დანარჩენი ქვეყნების საგარეო უწყებებთან, სპორტულ შეჯიბრებებში უკვე საბჭოთა სპორტსმენები იღებდნენ მონაწილეობას, უკვე აგერ 60 წელს საბჭოთა ნაკრები, თუ აი ბალეშჩიკები ვინ არიან, გულშემატკივრები, საბჭოთა ნაკრები ჩემპიონი გახდა რა, ნეკა მგონი. 60 წელი არის, ხო, მიშა მესხი და ხო,
თუ 62 ანუ. ხო, ხო. და ყველაზე ძალიან სტანის რისიც ეშინოდა. ამან დაუყვა ჯერუსალიმის იმპერია დეკაბრისტების დროს. როცა თავადაზნაურობა ეს ოფიცრობა, რუსი ოფიცრობა შევიდა და ამარცხა საფრანგეთს და შევიდა ევროპის ტერიტორიაზე, მას ამ მშობლიური ატალახებული გზების, დანგრეული ქოხმახების მაგივრად დახვდა მოკირწყლული ქვაფენილიანი ქალაქები, პატარა კოხტა, დიდი ქალაქები. გაგიჟდა რუსი თავადაზნაურობა, ღმერთოდ ჩემო, ამიტომ მუშაობთ, ამიტომ ვიბრძვით, ამიტომ ვაკლავთ თავს ჩვენ იმპერიას, რომ ეგეთი ჩამორჩენილები ვიყოთ. ერთი თუ ორი ქალაქი იყო ევროპული. პირველ რიგში პეტერბურგი, რომელიც სისხლით და ცეცხლით ააშენა პეტრე პირველმა, და მოსკოვი. დანარჩენი იყო, ესე იგი, მონგრეულია რა. და ამას მოყვა დეკაბრისტების შეთქმულებები, მერე სხვა რევოლუციები, მაგრამ რუსეთის იმპერიას თავი დავანებოთ. ესეთი რამე მოხდა საბჭოთა კავშირშიც. უკვე 60-იან წლების მეორე ნახევარში საბჭოთა საზოგადოების ერთგულება კომუნისტური იდეოლოგიისადმი უკვე მონგრეული იყო. და ეს პირველი ნაბიჯები, ესე იგი, რაც არ უნდა სასაცილო იყოს, რაც არ უნდა პარადოქსი იყოს, პირველი მოიერიშეები დასავლური იდეოლოგიის შემოჭრის რუსულ საბჭოთა საზოგადოებაში როკ მუსიკა იყო. როკ მუსიკის ლეგენდები იყო უკვე 60-იან წლების მეორე ნახევრიდან. ახალგაზრდობა უკვე აღარ უსმენდა იმას, რა ქვია, ლილი გეგელიას. უსმენდნენ უკვე ბიტლზებს, როლინგებს, ცოტა უფრო გვიან პინკ ფლოიდს, ბობ დილანს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარ უსმენდნენ უკვე. კი, რუსულ მუსიკასაც უსმენდნენ, მაგრამ უკვე ნენელა კლებულობდა რეიტინგი. ალა პუგაჩოვასი და კიკოროვის და იმათი მსგავსების ნენელა ეცემოდა რეიტინგი. ნენელა. დღეს უკვე აღარავინ აღარ უსმენს, არა? ჩვენ გაბრაზებული, ეება ისინიც კაი რაღაცებს წერენ, არ ვიცი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოირღვა საბჭოთა საზოგადოების ერთდროს ბატონობა, ჰეგემონია. აღარავინ აღარ უჯერებდა მას და განსაკუთრებით ახალგაზრდობა 60-იან წლების ბოლოდან და 70-იან წლებში უკვე გაფორმდა ეს ამბავი. უკვე გაფორმდა ბურჟუაზიული იდეოლოგიის გავლენა. უკვე თითქმის ერთპიროვნული გახდა. არა ოფიციალურად, რა თქმა უნდა, არც 70-იან წლებში ოფიციალურ პრესაში არაფერი არ იწერებოდა. ერთი-ორი ჟურნალი გამოდიოდა, აი მაგალითად ინოსტრანაა ლიტერატურა რუსულ ენაზე გამოდიოდა, სადაც თანამედროვე ევროპული ლიტერატურა იბეჭდებოდა და ძალიან ძნელი იყო ამ ჟურნალის პოვნა, ისა მოძიება. ერთმანეთს თხოულობდნენ და ათხოვებდნენ და ხელიდან ხელში გადადიოდა. ხელიდან ხელში გადადიოდა ქართულელმაც გამოსცეს. მე მგონი მუხრან მაჭავარიანი იყო რედაქტორი. ხომლი უახლესი ევროპული ლიტერატურა, ოღონ ცოტა უფრო გვიან 70-იან წლების მეორე ნახევარში შესანიშნავი ჟურნალი იყო და ასე იარა და იარა. ყველაზე უბედურება კი რა იყო? ყველაზე დიდი აქილევსის ქუსლი საბჭოთა საზოგადოების და საბჭოთა იდეოლოგიის. ეს იყო ეროვნული საკითხი. ეროვნულმა საკითხმა დაამარცხა ეს უზარმაზარი იმპერია. 1960 ფორმულა საბჭოთა ხალხის ფორმულას ჯერ კიდე სტალინი ხმარობდა. სტალინმა კიდე უფრო უარესი თქვა. მან ხო ნაციონალობა ფაქტობრივად შეიცვალა. და 45 წელს წამოაყენა ეგრეთ წოდებული დიდი რუსი ხალხის ლოზუნგი. კი, საბჭოთა ხალხებს მიესალმები, მათ დიდი მსხვერპლი გაიღეს მსოფლიო ომში, სამამულო ომში, მაგრამ ყველაზე დიდი მსხვერპლი დიდმა რუსმა ხალხმა გაიღო და ეს მან გაიმარჯვა საბჭოთა სხვა ხალხების დახმარებით. მერე ეს ფორმულა გაძლიერდა და ხრუშჩოვმა უკვე აი ამ 22 ყრილობის წინა დღეებში ჩამოაყალიბა ახალი ეროვნული ერთობის ფორმულა. ეს არის საბჭოთა ისტორიული ერთობა, საბჭოთა ხალხის ისტორიული ერთობა და მან სტალინის განმარტებიდან ჩამოთვალა ის ფორმულები, პუნქტები. ესე იგი, შეიქმნა ახალი ისტორიული, ეს მისი სიტყვებია, მე ცოტა შეიძლება სიტყვების მიმდევრობა აურიო.
ახალი საბჭოთა ერთობა, ისტორიული ერთობა შეიქმნა, მეგობრებო. ეს არის საბჭოთა ხალხი. Მას აქვს ერთნაირი იდეალები, ერთნაირი მიზნები, ერთნაირი ეკონომიკა, ერთნაირი კულტურა. იგივეა ერისცნებაც. Მართალია, ეს არის სხვადასხვა კლასების და სხვადასხვა ნაციონალების ისტორიული ერთობა. Და დამკვიდრდა ეს. ბრეჟნევი უკვე ყოველ მეორე მოხსენებაში, როდესაც ხვები უწერდნენ, ყოველ მეორე მოხსენებაში იმეორებდა საბჭოთა ხალხის ფორმულას. Ეს იყო უკვე ძალიან დიდი შოკის მომგვრელი ფორმულა დანარჩენი ხალხებისათვის. Დიდი და პატარა ხალხებისათვის, ჩათვლით ქართველი ხალხისა და საზოგადოებისა. Ამას დიდი ხმით ვერ ამბობდნენ და არ ამბობდნენ, მაგრამ აი 80-იან წლების დასაწყისში უკვე ამაზე დაიწყო ლაპარაკი. Ესე იყო, ეს ფორმულა იყო მიმართული ნებისმიერი საბჭოთა კავშირში შემავალი ხალხებისათვის ეგზისტენციური, ანუ იდენტობის წინააღმდეგ მიმართული ფორმულა. Ესე იგი, შენ აღარაფერი აღარ ხარ. Ყიფიანი და სლავა მეტრეველი საბჭოთა ფეხბურთელები არიან. Უკეთეს შემთხვევაში რუსი ფეხბურთელები არიან. ნონა გაფინდაშვილი და მაია ჩიბურდაინძე საბჭოთა მოჭადრაკეები არიან, რომლებიც საოცრებებს აკეთებენ. Da şeyleva Avrupa'şı dğes aretsian sakartvelosa da ida. Mashin ese igi şeyleva 1-2 ma katsma itsoda ro eseni kartvelebi arian mains da mains. Sofrios 98% ma aritsoda da es chventvis identuri mqlelobis toli movlena iqo ara. Bunebrevia. Mitumetes ai akeda ro uqurebt am movlenas. Im taobashi იმ რეალობაში მყოფი ადამიანებისთვის ეს ტრაგედია იყო, ჩვენთვის უბრალოდ უსამართლობა და ისტორიული ნეგატივი. აი ამან დაარღვია. Ბევრი ფიქრო, საბჭოთა იდეოლოგიას უკვე აი ამ 60-იან წლებიდან უკვე განაჩენი გამოტანილი ჰქონდა. Უკვე ესე იგი ანდრეი ამალრიკი წერს წიგნს. Ეს წიგნი ზუსტად გამსახურდიამ გაავრცელა სხვათაშორის. იარსებებს თუ არა საბჭოთა კავშირი 1984 წლამდე. ესეთი წიგნი დაიწერა 1970-იან წლების ბოლოს და 80-იან წლების დასაწყისში. ზუსტად გამსახურდიამ დისიდენტობის პერიოდში გაავრცელა. Და ის ანდრეი ამალრიკი ზუსტად გამსახურდია სახში ცოტა ხანი მებაღეთაც მუშაობდა. არ ვიცი თავის სახელით თუ არ ვიცი სხვა სახელით. Მარტო ქართული საქმეები არა ქონდა გაკეთებული, დიდი საქმეები ქონდა გაკეთებული. დიახ. Და შეიძლება ნიუანსები შეცდებოდა ის კაცი, მაგრამ წინასწარ მეტყველური აღმოჩნდა ანდრეი ამალრიკი. როდის დაირღვა საბჭოთა კავშირი? ოფიციალურად 91-ში, 12-ში, მიჯნაზე რა. Მაგრამ ფაქტობრივად უკვე 80-იან წლების ბოლოში. მეორე ნახევარში უკვე საბჭოთა ხელისუფლება ვეღარ აკონტროლებდა ვერც თავის თავს და ვერც საბჭოთა იმპერიას. ერთი სიტყვით, მეგობრებო, როგორც იდეოლოგიების უპირველესი სპეციალისტი კარლ მანჰეიმი ამბობდა, იდეოლოგიები ორნაირი სახისაა. ერთი არის ლოკალური იდეოლოგიები, ცალკეული ხალხების და მეორე ტოტალიტარული იდეოლოგიები. ტოტალური იდეოლოგიების დრო წავიდა. მალე წავა, ეს 20-იანი წლების ავტორი იყო. მან ჩამოაყალიბა იდეოლოგია რას ნიშნავს, რა არის, როგორ არის, რანაირად არის. საბჭოთა იდეოლოგია უკვე 60-იანი წლებიდან რღვევას განიცდის. შემთხვევითი არ არის, რომ ბრეჟნევის ხანას უკვე უძრაობის ხანას ეძახიან, კონსერვატიზმის ხანას. ის უკვე რაღაც ახალი შექმნაზე კი არ არის ორიენტირებული. აი ხრუშჩოვი მაგალითად მიუხედავად თავისი სისულელეებისა, ახალს ქმნიდა. მან ლომის წელი შეიტანა საბჭოთა იმპერიის რღვევაში, მან დაიწყო პირველი ბარი, მან დაჰკრა ესე იგი ამ ყამირს. ჩვენ მადლობა უნდა უთხრათ.
ჩვენ კიდე ყველაზე სულელ კაცად მიგვაჩნია. Უნდა ვისწავლოთ ვის ცეთ პატრი. პატრი სულაც არ უნდა ვცეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ დაუფასოთ ნიკიტა ხრუშჩოვს, რომელიც 1961 წელს ჩამოვიდა თბილისში ფიდელ კასტროსთან ერთად. დიახ, და აი ეს უძრაობის ხანა ორიენტირებული იყო საბჭოთა კავშირის აი შენარჩუნებაზე. Უკვე ლაპარაკი აღარ იყო, უკვე დიდხანს რო ვერ გაძლებდა, ეს უკვე ბევრმა იცოდა. Андропови შეეცადა რომ რაღაცა მკაცრი წესები შემოეღო. მეც მახსოვს მუზეუმში მუშაობდი, ეგეთი მუზეუმი არსებობდა, ხალხთან მეგობრობის მუზეუმი. აი ეხლა რო ეს არის. ეხლა რა შენობა არც ვიცი. ბავშთა სამყარო იყო იმ შენობაში. Და ქუჩაში გასვლა გვეშინოდა. იმიტომ რომ პატრულები დადიოდა და ქუჩაში ვინც იყო იმას პასპორტს თხოვდნენ იმასე რატო ხარ ქუჩაში სად მუშაობ ქუჩაში რა გინდა მარტო პირველიდან ორამდე შეიძლება გასულიყავი არა ახლა ვინ უჯერებდა მაგას მაგრამ რუსეთში მკაცრად იყო დაცული საქართველოში ისე არა ჩვენ ხო ნახევრად ანარქისტები ვართ კანონს არ ვცნობთ ერთხელ მაინც ხო ახსენე ანარქისტები ნიკა კი ბატონო, ერთი სიტყვით მანჰეიმი რას ამბობდა? Პირველად რაც დიდი მოვლენა ხდება, ჯერ ადამიანების თავებში ხდება. ეს არის აქსიომა. ჯერ ადამიანების თავებში მოხდა საფრანგეთის რევოლუცია, განმანათლებელთა გონებაში და მერე თვითონ რევოლუცია. დაცემის დროსაც ესეა. Ჯერ ადამიანების თავებში მწიფდება რომელიღაც იდეოლოგიის გახრწნა და მერე ხდება თვითონ მოვლენა. ცოტა ხნის მერე ან ცოტა ხანგრძლივი დროის მერე. მაგრამ ხდება აუცილებლად. საბჭოთა კავშირის საბჭოთა იდეოლოგიის შემთხვევაში ზუსტად ასე მოხდა. ეხლა უბრალოდ უნდა ვიანგარიშოთ რომელმა ფაქტორმა უფრო დიდი როლი ითამაშა. არსებობს სამი ფაქტორი. ერთი ის რომ სამხედრო ფაქტორი, იმიტომ რომ ბრეჟნევი ჯარები შეიყვანა ავღანეთში, ვერაფერ ვერ მოუხერხა და ფაქტობრივად დამარცხდა და რუსეთის დამარცხებები ყოველთვის კატაკლიზმებს იწვევდა და რევოლუციები მოსდევდა ამას. მეორე იყო ეკონომიკური შეჯიბრი დასავლურ სამყაროსთან, აქ დამარცხდა, მაგრამ მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ იმპერია დაამარცხა საბჭოთა ხალხების იმპერიაში მცხოვრებლი ხალხების ანტიიმპერიულმა ბრძოლებმა. ეს ბრძოლები აქ ბრძოლისველზე არ ხდებოდა, მაგრამ ხრავდა აი ამ საბჭოთა იდეოლოგიას ათეული წლების მანძილზე. ხრავდა და ბოლოს გამოფიტა. და მან მოიტანა ისეთი უცნაური და დიდებული გრძნობა და რეალობა, რომელსაც თავისუფლება ქვია, რომელიც თურმე ძალიან ძნელი ყოფილა. რომელიც თურმე ძალიან რთული ყოფილა, რომელიც ჩვენ არ ვიცოდით, მაგრამ დავწმუნდით. გაუმარჯოს მეგობრებო საბჭოთა იდეოლოგიის დაცემას, დამხობას და ღმერთმა ქნას, რომ აღარასოდეს აღარ დაბრუნდეს, მაგრამ ყურადღება მივაქციოთ, რომ რუს ხალხში რუსული ნაციონალიზმის ცნება ძალიან ძლიერი აღმოჩნდა და მან შექმნა კონსოლიდირებული სახელმწიფო, ამ იდეოლოგიამ არ ვიცი რამდენ ხანს გაძლებს ის, მაგრამ სტალინმა შეასრულა ყველაზე მემარჯვენე რუსული ნაციონალისტების ოცნება. შულგინი იყო ერთ-ერთი მემარჯვენე ნაციონალისტი, მემარჯვენე ნაციონალისტების იდეოლოგი. ის გაიქცა ოქტომბრის რევოლუციის დროს და სტალინის დროს დაბრუნდა. საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა, დღიურებში წერს, რომ როგორ არ უნდა დაუბრუნებულიყავიო, რომ სტალინმა რუსული ნაციონალიზმის ყველა იდეალი შეასრულა. შექმნა მსოფლიო იმპერია, შექმნა ბირთული იმპერია და შექმნა უძლიერესი სახელმწიფო. ამ სტალინს რას გადავეკიდე? სტალინს არ მინდა დავამთავრო, საბჭოთა იდეოლოგიის დამხობით მინდა დავამთავრო. და ასევე დაემხოს რუსული ნაციონალიზმის იმპერია. მადლობთ ყურადღებისათვის. მოგესალმებით.
ეს კითხები მეგონა, კითხები არის. ეს სია. სია. ვინც მესწრება? აა, გადასარევია, დიდი მადლობა. ყველას დაგემახსოვრებთ. ოღონ სტალინივით არა. ანდა გეცნო ხაგი სასამართლომ პუტინის დაკავების ორდერი გასცა და მე მეუბნები ვერ გავიდა. ხაგი სასამართლომ გასცა პუტინის დაკავების ორდერი და რუსად მე შეხვდათ მოკლედ დაიჭერეთ. ხო. ძალიან კარგი. გადასარევია. მეგობრებო, თუ კითხვები არ იქნება, მით უფრო კარგი. კითხვები რომ დასვამდა, აი და გაზაგის ბატონო დიდიას. ბატონო. იცით რა მაინტერესებს? აი დღეს ასეთი აზრი არის ძალიან. არ მესმის. ასეთი აზრი არის ძალიან პოპულარული, რომ საბჭოთა სოციალიზმი განსხვავდებოდა მარქსის მოძღვრებისაგან. და აი რა არის ის მთავარი განმასხვავებელი, რაც საბჭოთა სოციალიზმის მოდელს განასხვავებს მარქსიზმის, აი მარქსისა და ენგელსის სოციალისტური მოდელისგან? კი ბატონო. ჩვენ გვაქვს ესე იგი საშუალება, რომ თუ ვინმე სპეციალურად დაინტერესდება ამ საკითხით, ძალიან ადვილია ამის გარკვევა. არ არის აუცილებელი კაპიტალის საკითხვა ის უზარმაზარი ნაშრომის. საკმარისია, რომ კომუნისტური პარტიის манифеסטי გადავათვალიეროთ. მარქსიზმი გულისხმობდა კი ბატონო, იქ მარქსმა რაც საერთოდ ახალი შეიტანა სოციალისტურ იმაში, აი აზროვნებაში და ბიბლიოთეკაში. იყო ერთი ფორმულა, ერთი პუნქტი: პროლეტარიატის დიქტატურა. რომ პროლეტარიატის დიქტატურა უნდა დამყარდეს, უნდა დაემხოს ექსპლუატატორების სისტემა და ამ დიქტატურამ, ოღონდ ეს დიქტატურა როგორ უნდა დამყარდეს, ის უნდა მოვიდეს ევროპაში, ევროპას გულისხმობდა, იმიტომ რომ მისი აზრით მოწინავე ქვეყნებში უნდა დამყარებულიყო სოციალისტური სისტემა და გაემარჯვა სოციალისტურ რევოლუციას. ის ჩამორჩენილ ქვეყნებს არ გულისხმობდა. არ ვიცი, ესე იგი ამაში შეცდა თუ არა. ის უამრავ რაღაცაში შეცდა საერთოდ. მე-19 საუკუნის მოაზროვნეები ძალიან ჭკვიანი ხალხი იყო. მაგრამ ისინი ვერაფრით ვერ გაითვალისწინებდნენ იმ ამბებს, რაც 21 საუკუნეში ხდება. საიდან უნდა გაეთვალისწინებინა, ესე იგი, კარლ მარქს დღევანდელი პოლიტიკური რეალიები. საბჭოთა სოციალიზმი პირველ რიგში, რაც ვისაუბრე, სწორედ იმას ნიშნავდა, რომელიც მიუღებელი იყო მარქსისტვის. მარქსი არ ცნობდა, ესე იგი, მოწინააღმდეგეების ფიზიკურ განადგურებას. ის პოლემისტი იყო. ის წარმოუდგენელი ის იყო, რა ქვია. Ну, ეხლა ინტელიგენტი იყო რა და არსად არ უწერია, რომ ესე იგი სისხლით და მახვილით უნდა დამყარდეს სოციალისტური სისტემა. ეს თავისთავად მოხდა. აი გლობუსი რო წარმოვიდგინოთ, ევროპული მარქსიზმი, ანუ ევრომარქსიზმი, მე როგორც ეძახდნენ, იყო ევროპაში, გადმოინაცვლა მარჯვნივ რუსეთში, მან მიიღო სტალინისტური სახე, აი ამ მარქსიზმმა. მე წამოვიდა, წამოვიდეთ კიდე მარჯვნივ ჩინეთში, კიდე უფრო საშინელი სახე მიიღო, იმიტომ რომ იქ მილიონები გაწყდნენ და ეს ჩინეთისთვის დიდი არაფერი არ იყო, უბედურება. მაგრამ წერვალს მიაღწია წითელი ხმერების სახით კამპუჩიაში. აი ამ 6 მილიონიან ქვეყანაში, არ ვიცი ახლა რამდენად მართალია, მაგრამ მინიმალური ციფრი მსხვერპლის არის 1 მილიონი ნახევარი და ასახელებენ 2 მილიონ ნახევარს. ანუ ესე იგი, ტყუები რო აღარ ყოფნიდათ, ალბათ მართალია, ბავშვებს ისროდნენ და ხიჭზე აცვავდნენ. ხიჭტებით კლავდნენ მსხვერპლს, იმიტომ რომ აღარ ყოფნიდათ ტყუია წამალი და ასე შემდეგ. იქ საერთოდ უკვე ჯოჯოხეთს დაემსგავსა მარქსიზმის ეგრეთ წოდებული თეორია. ეს მოხდა რეალობაში. ალბათ ესე გულისხმება, ზაზა. ალბათ. კი ბატონო. აგიკითხოთ თუ წაიკითხოთ? დამეკითხებ არა მე. პირველი კითხვა, ანუ და შეიძლება. რო ისოდნენ მეგობრებო. ხო. კითხვა არის თქვენთან, როგორც ჩანს, თქვენ როდის იგრძენით, რომ საბჭოთა კავშირი მალე აღარ იარსებებდა? აი შეგეცდები გულახდილები იყო.
ყოველ შემთხვევაში ამალრიკმა რო წიგნი დაწერა იმ დროს ვერა. Უფრო სადღაც პერესტროიკისა და გარდაქმნისა და აი ამ ეპოქაში, როცა აი მაგალითად თამარ ჩხაიძემ შექმნა ილია ჭავჭავაძის საზოგადოება. Მოდი უფრო გულახდილები ვიყოთ 97-98 წლებში. Და არა მარტო მე, არამედ უკვე თავისუფლებას რო უსმენდით, იქ გამოითქმებოდა ესეთი შეხედულებები და ჩვენ თავებში არ გამჩნდა, გაჩენილა ესეთი აზრი დასავლეთიდან, რაც გვესმოდა, იმას უკვე უჯერებდით. Მაგრამ აი რომელ წელს და ახლო ხანებში რო მოხდებოდა ეს ამბავი, ვერ გავითვალისწინებთ. არ ვიცოდით. მე არ ვიცოდი ყოველ შემთხვევაში. როგორი იყო დასავლელი სოციალისტების დამოკიდებულება რუსეთში განვითარებული მოვლენებისადმი რევოლუციის შემდგომ პერიოდში? Რევოლუციის 17 წელი, 17 წელი რევოლუცია იგულისხმება. დასავლელი სოციალისტები, მეგობრებო, ერთი ისტორიული ფაქტი რო გავიხსენოთ, უცებ ნათელი გახდება ყველაფერი. დასავლური სოციალიზმი ორი ძირითადი შრისაგან შედგებოდა, ნაწილისაგან. ერთი იყო მარქსისტული სოციალიზმი, ანუ ევრომარქსიზმი, და მეორე იყო არამარქსისტული სოციალიზმი. დანარჩენი სოციალიზმები. აი ამ მარქსისტული სოციალიზმის ნაღები მეორე ინტერნაციონალის ლიდერების სახით საქართველოში ჩამოვიდა 1920 წელს. და აქაურ ნოე ჟორდანიას და მის მეგობრებს მასშტაბლებლობა უძახა. ქვენ ახართო მასშტაბლებლებიო, ჩვენ კი არაო. კარლ კაუცკი აქ სამეთვე ცხოვრობდა. კარლ კაუცკი იყო მარქსის და ენგელსის უპირველესი მოწაფე და უპირველესი თეორეტიკოსი. სხვები, ბელგიელები, ფრანგები, სნოუდენი, ემილ ვანდერველდე, 12 თუ 13 კაცი ჩამოვიდა, ყველაზე ცნობილი ხალხი. ანუ ისინი უარყოფდნენ რუსულ ბოლშევიზმს და არ იზიარებდნენ მათ პოლიტიკას. Da რუსეთიც ბოლშევიკებით სათანადო ეპითეტებით უმასპინძლდებოდა აი ამ თავის ოპონენტებს და ოპორტუნისტებს ეძახდა მათ. დაახლოებით ეგეთი სურათი იყო. შეექმნა თუ არა ქართული დღევანდელი ქართული ნაციონალიზმის საბჭოთა კავშირმა? საბჭოთა კავშირში? საბჭოთა კავშირმა შექმნა თუ არა დღევანდელი ქართული? არა. Ის რო საბჭოთა პერიოდში გაჩნდა ახალი ტიპის ქართული ნაციონალიზმი, სულაც არნიშნავს, რო საბჭოთა გარემომ შექმნა ეს. ესე იგი, აქ ისე გამოდის, რო ჩვენ თითქოს საბჭოთა რეალობას მადლობა უნდა მოუხალოთ. მაშინ ესე იგი, როდესაც ქართველი პატრიოტები 1659 წელს აჯანყდნენ, ბახტრიონის აჯანყების დროს, ესე ისე გამოდის, რომ ირანულმა ყიზილბაშურმა სახელმწიფომ გააჩინა ქართული აჯანყების იდეა. აი ესე გამოდის დაახლოებით აი ეგეთი პარადოქსული. დაახლოებით ეგეთი რაღაცა გამოდის და ამიტომ მოდი რა უარყოთ ეგეთი ფორმულები. უბრალოდ მოვიცილოთ თავიდან. აი რა მინდა იცით გითხრათ, რომ ისტორია, ისტორიული მეცნიერება ყოველ შემთხვევაში ჩემას გეუბნებით, ძალიან მარტივი ის არის მეცნიერება. უმარტივესი. თუ ჩვენ შევეცდებით, რომ მართლები ვიყოთ, არის ძალიან მარტივი. რთული ხდება როდის, იცი? როდესაც ისტორიკოსი თამაშობს, როდესაც ის მანევრირებს, როდესაც ის ანგარიშობს, მოდი ამას დავწერ, მოდი ამას არ ვიტყვი, იცი? იმიტომ რომ ცუდად გამიგებენ. Მოდი ამის თქმა არ არის დღეს მიზანშეწონილი. Და მე იბნევა ესე იგი, კაცის გონება, მეცნიერების გონება, რომ ესაო თქვა თუ არაო თქვა. მე ადვილი გამოსაჭერი ხდები ბოლოს და ბოლოს, არა? იმიტომ რომ იმ ანგარიში რაღაცა შეგეშლება. ამას ყველაფერს ჯობია, მადლობა ღმერთს, რომ უკვე პირობები შექმნილიც არის, რომ ჩვენ აბსოლუტურად მართლები ვიყოთ.
ამ კითხვის ავტორს მე დიდ პატივს ვცემ, როგორც ყველა თქვენთაგანს, არ ვიცი რომელია, მაგრამ მოდი გავამარტიროთ სიტუაცია. ნაციონალიზმი ჩნდება უსამართლო საზოგადოებაში. ნაციონალიზმი ცუდი არ არის. ჯერ კიდე ისევ ბოლშევიკებმა, ერთმა ბოლშევიკმა გვაჯობა. ეს არის ლადო კეცხოველი. Ძალიან სიმპატიური კაცი იყო სხვაშორის, რომელიც 1901 წელს გაზეთ კვალში გამოაქვეყნა, კვალი არა, ბრძოლაში გამოაქვეყნა წერილი. 1901 წელს ქართულმა თავადაზნაურობამ იზეიმა რუსეთის გაბატონების და შეერთების 100 წელი. ამ კაცმა დაწერა სტატია ასეთი სათაურით: რუსული ხიშტის 100 წელი საქართველოს. Უკვე ამ სათაურიდან ჩანს, როგორი საღი კაცი იყო. Და მან თქვა, ნაციონალიზმი ორნაირია. ვაჟაც ამას ამბობდა, თავდაცვითი ნაციონალიზმი, თავდაცვითი პატრიოტიზმი არის ყველაზე მაღალი გრძნობა ამ ქვეყნად. Და როცა სხვას ერჩი, როცა სხვას იპყრობ, აი ეს არის აგრესიული ნაციონალიზმი. Ესე ნაციონალიზმის ტერმინს რაღაცა შეცვლა უნდა, თორე ძალიან აირია ამ ცნების შინაარსი. ბატონო. Რა სოციალური და ეკონომიკური პრობლემების წინაშე იყო იდგა საბჭოთა კავშირი ხრუშჩოვის მართველობის დასაწყისში და რამ გამოიწვია მის მიერ სახელმწიფო კურსის ცვლილება, მათ შორის დესტალინიზაცია? დესტალინიზაცია აუცილებლად მოხდებოდა ალბათ. იმიტომ რომ სხვა საზოგადოება და სხვა მსოფლიო იყო. უკვე ბირთული იარაღი შეიქმნა. უკვე სხვადასხვა სისტემის სახელმწიფოები იძულებულები გახდნენ, რომ საკუთარ თავზე აეღოთ არასაკუთარი სახელმწიფოების უშიშროება, არამედ მსოფლიოს უშიშროება, პლანეტის უშიშროება. უკვე დაიწყო საუბარი ამ ატომური ბირთვული იარაღის გამოუყენებლობაზე და უკვე ახალი თემები წამოვიდა. Ახალი თემები, რომელიც სტალინის დროს არ იყო. Თუ სტალინის ანდერს დაუჯერებთ და ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ისევ რეპრესიები უნდა გაგრძელებულიყო, არა? ეს უკვე ხრუშჩოვის დროს შეუძლებელი იყო. როგორ გინდოდა, ესე იგი, ეს რეპრესიები გაგეგრძელებინა, ისევ დაგეხოცა ხალხი, ისევ გადაგასახლებინა. ამას არც დასავლეთი შეურიგდებოდა. კი, მოხდებოდა სისხლის ზრა ყველაფერი. Მაგრამ იმ მასშტაბებით ჯერ ერთი ისეთი კაცი აღარ მოვიდოდა ხელისუფლებაში. თქვათ, მოდი ჩვენი ქართული პატრიმოყვარეობაც დავაკმაყოფილოთ, რომ სტალინი არისო ორდინალური პიროვნება. ის რკინის ხელით მართავდა 30 წელი ქვეყანას. არ გინდოდა იმ გახრწნილ კომუნისტურ ელიტაში გეპოვა სტალინისთანა ნებისყოფის და დაუნდობლობის მქონე პიროვნება? ნამდვილად ეს შეშინებული თაობა იყო ხრუშჩოვის თაობა. თვითონ ხრუშჩოვი ამბობდა მოგონებებში, რომ ჩვენო სტალინის სადილებს რო ვესწრებოდითო, სვავდით კიდეცო, ვიცინოდით კიდეცო, მაგრამ ყველამ ვიცოდითო, რომ ჩვენ დროებითი ადამიანები ვიყავით. იმ სადილზე რა მოხდებოდაო, კაცმა არ იცოდაო. შეიძლება რომელიღაც ჩვენთაგანი ცოცხალი არ გამოსულიყო. ან შეიძლება მეორე დღეს გადაესახლებინათ. დროებითი ადამიანები, კარგი გამოთქმა, რა სიტყვით. ასე რომ ეს უკვე შეუძლებელი იყო და ხრუშჩოვმა დროის მოთხოვნა შეასრულა, დროის შეკვეთა შეასრულა ალბათ. ხო? ეს კითხვა მანამდე იყო, მაგრამ ქრონოლოგიურად ეს შეიძლება და ამიტომ თქვენ ახსენეთ, რომ ხრუშჩოვი დათანხმდა გარკვეულწილად საგარეო ვაჭრობაზე დასავლეთთან. როგორ პოლიტიკას აწარმოებდა ლეონიდ ბრეჟნევი ამ ხრივ? ბრეჟნევმა, რა თქმა უნდა, გააღრმავა ეს პროცესი. უკვე იმასაც შეხვდა, ამერიკის პრეზიდენტებსაც შეხვდა. უკვე ტურისტული მოგზაურობები დაიწყო საბჭოთა კავშირში. Უკვე ჩვეულებრივი ადამიანებიც მიდიოდნენ, მართალია ჩაწყობებით, მამაძაღლობებით, უკაცრავად ამ სიტყვაზე და ასე სხვადასხვა მახინაციებით მიდიოდნენ განსაკუთრებით სოციალისტურ ქვეყნებში. მეც მე როგორ ერთი ორჯერ პატრივი ჩეხოსლოვაკიაში და გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში გახლდით, ეს არის 78 წელი.
ისე რომ ეს ურთიერთობები უკვე სერიოზული იყო. აქ ისინიც კი ჩამოდიოდნენ როკ მუსიკის ვარსკვლავები. Suzi Quadro ჩამოვიდა თბილისში, მოსკოვში უფრო ხშირად ჩამოდიოდნენ. BB King-ი ჩამოვიდა. BB King-ი კინაღამ სცენიანად გაიტანეს, ესე იგი ფილარმონიიდან. Იმიტომ რომ ჯერ ბილეთები იყიდებოდა ჩვეულებრივად და ბილეთიანი ხალხი შემოვიდა და შემოვიდა. Მაგრამ რაღაც მეოთხე თუ მეხუთე სიმღერის მერე უცებ გაიღო კარები, ეთყობა გადმოქელეს ის მილიციის ისა რა ქვია რიგები და შემოვარდა ეს ხალხი და მთელი დარბაზი აივსო ფილარმონიის და დასხდნენ ისა დადგნენ სცენის წინ. ჩაიჩოქეს. ხელები სცენაზე ეწყოთ. ცოტა შეეშინდა BB King-ს, მაგრამ განაგძო. Იმიტომ რომ ძალიან კარგად დახვდნენ. Როგორც კი დაიწყებდა პირველ ოქტავას რო აიღებდა სიმღერას, ხალხი ტასს უკრავდა, იმიტომ რომ იცნობდნენ მის რეპერტუარს უკვე. ძალიან კარგად იცოდნენ. Და ხრუშოვი რაო კიდეო? დასავლეთთან ვაჭრობას აწარმოებდაო? კი. ხრუშოვი და ბრეჟნევი რა შვებოდა ამ ხრივ? ყველანაირი ურთიერთობა მიმდინარეობდა უკვე მეგობრებო. Რა თქმა უნდა, პრივილეგირებული მეცნიერები მიდიოდნენ და მოდიოდნენ. ეხლა ამ მასშტაბით არა, რა თქმა უნდა, შეზღუდული იყო ეს ყველაფერი. განსაკუთრებით ღია იყო ვაჭროვის უცხოური საქონელი შემოდიოდა. მე შემიძლია გავიხსენო ზუსტად არა, მაგრამ 70-იანი წლების შუახანებში გაჩნდა ჯინსი საბჭოთა კავშირში. 70-იანი წლების მეორე ნახევარი აშკარად ჯინსები შემოვიდა. მაგრამ ძალიან ძნელად იშოვებოდა. მოსკოვში იშოვებოდა ცეცხლის ფასად, მაგრამ იშოვებოდა და აქედან მიდიოდნენ მოსკოვში, იქიდან ჩამოქონდათ ჯინსები და დისკები. ხო, ოჯახის პატრონებს ჩამოქონდათ ისინი, ჭაღები ბატონოთ შემო. ხო, ტურისტულ იმაში რომ მიდიოდი, მოგზაურობაში. ჯგუფში 2-3 ის იყო კაგებეს თანამშრომელი. იმიტომ რომ ჯგუფურად თუნდა გევლო ყველგან. იქ რაღაც წინასწარ ის იყო, სია იყო რა, ღონისძიებებზე უნდა წასულიყავი და ყველანი ერთად მიდიოდნენ. ხანდახან 1-2 კაცი რაღაცნაირად გაიპარებოდა ხოლმე. ჩემ დროს უკვე 70-იანი წლების მეორე ნახევარში. ერთ სიტყვით ძალიან ინტენსიური მისვლა-მოსვლა დაიწყო. Მაგრამ არა როგორც დღეს, რა თქმა უნდა. ასეთი რეალობა იყო. მაგან წააქცია სწორედ საბჭოთა კავშირი. ეს კითხვა მე მგონი უფრო მიშასთან არის, მაგრამ მაინც ვიტყვი. აბა. თურამე რა სიტყვით საბჭოთა მიშამ ზათიყავი. რა სიტყვით საბჭოთა იდეოლოგიისა და რელიგიის ურთიერთმიმართებაზე? ერთ-ორი სიტყვით თუ არ დამძრახავ. ლენინმა ძალიან დაუნდობლად დაიწყო ეს რელიგიის და ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა. მერე ბატონი მისე შემისწორებს. ძალიან დაუნდობლად რუსეთში განსაკუთრებით. და არც საქართველოში ხდებოდა ნაკლები. პირდაპირ ანგრევდნენ. პიონერთა და ახალგაზრდობის კლუბებს ქმნიდნენ, კომკავშირის კლუბები იქმნებოდა. ხანდახან ცხოველთა სადგომებითაც იყენებდნენ. ძალიან დაუნდობლად, რომ ეტყვი არ შეიძლებოდა. 30-იან წლებში დაახლოებით ესე გრძელდებოდა, მაგრამ ისე დაუნდობლად არა და სტალინმა განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული მსოფლიო თუ სამამულო ომის, სამამულო სპირობითაც ვეძახი, რა თქმა უნდა, იმდროინდელი სამამულო ომის პირობების წინ ეკლესიასთან შეცვალა თავისი დამოკიდებულება და ქართულ ეკლესიასთან ძალიან ლოიალური ურთიერთობა ჰქონდა. იმიტომ რომ ქართულმა ეკლესიამ კალისტრატე ცინცაძემ ფული შეაგროვა საეკლესიო წრეებში და სტალინს გაუგზავნა საბჭოთა არმიისათვის დასახმარებლად. Და იქიდან დიდი მადლობა მოვიდა, რომ წითელი არმია დიდ მადლობას უხდის ქართულ ეკლესიას აი ამ საჩუქრებისათვის და მერე გროვდებოდა ფული. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა ჩვენთვის, ქართული ეკლესიისათვის, რომ
ალბათ სტალინის ინიციატივით მოხდა ის, რომ რუსეთის ეკლესიამ პატრიარქმა სერგიმ, თუ არა ვცდები, ცნო ქართული ეკლესიის ავტოკეფალია და აქ ერთ-ერთი ეპისკოპოსიც იყო ჩამოსული, ანტონი, რომელმაც ერთობლივი ლოცვა შეასრულა სვეტიცხოვლის ტაძარში. აი ეს რაღაც უცნაურ კაი რაღაცებსაც აკეთებდა ხოლმე. ხანდახან, როცა ხასიათზე იყო. ბატონო. ესეთი კითხვა, ევროპული საზოგადოების ცვლილება ხომ არ გახდა ერთ-ერთი მიზეზი ხრუშოვის პოლიტიკის ცვლილებისაო? ის მიმართ? ევროპული საზოგადოების ცვლილება თავადე ხომ არ გახდა ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ხრუშოვმა შეცვალა პოლიტიკა. საბჭოთა კავშირის პოლიტიკა. არა მგონია ახლა საერთოდ ყოველთვის ძლიერი იყო საბჭოთა კავშირის კრიტიკა. ყოველთვის ძლიერი იყო იმ სტალინის დროსაც. ევროპაში ახლა მე 1972 წელს მოდი თავი დავანებოთ, ესე იგი, სხვა ამბებს, ხრუშჩოვის დროს ევროპულ საზოგადოებაში რამე ისეთი რადიკალური ცვლილება აი ამ წუთში არ მახსენდება, რომელსაც შეიძლება რომ დიდი გავლენა მოეხდინა ხრუშჩოვზე. არა, აქ მომზადდა ეს ყველაფერი. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ დროებითი ადამიანის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში ცხოვრობ 30-40 წელია. 1921 წელს მე-11 წითელი არმიის რიგებში იბრძოდა ახალგაზრდა ნიკიტა ხრუშჩოვი. მე-11 არმიას შემოყვა. აქ იყო. ჩვენ გაგვანთავისუფლა მემამულეებისა და ბურჟუაზიის ბატონობისაგან ნიკიტა ხრუშჩოვმა. გადათვალეთ ახლა 21 წლიდან 53 წლამდე. აი ამ შიში და უბედურებაში ცხოვრობ და უცებ ეს კაცი აღარ არის. ანუ სულ ცოტა სიკვდილი აღარ გემუქრება. ამაზე დიდი რა უნდა მომხდარიყო ევროპულ საზოგადოებაში, რომ იმას რამე შენზე ზეგავლენა მოეხდინა. ყველაზე ძლიერი იმპულსი ეს იყო. გადამწყვეტი. აქაც გამარტივებას ვეწევი მე. შეიძლება მე სხვა რაღაცეებიც ვახსენოთ, მაგრამ ის მეორე ხარისხოვანია. ეს მთავარია, რომ არც მალენკოვს, არც მოლოტოვს, რომელიც სხვა შორის იმ ყრილობის მერე პლენუმზე გადააყენა, თავისი უახლოეს ხალხი გადააყენა. მოლოტოვი გადააყენა, ვოროშილოვი გადააყენა, კაგანოვიჩი გადააყენა. თავისი ძველი გვარდია. იმიტომ რომ ახალგაზრდების ჯობია მოვიდნენო. ესენი ვეღარ გაუძლებენ. მეტი რაღა უნდა მომხდარიყო ახლა ევროპა. ევროპას როდის უწევდნენ ანგარიშს, რომ ახლა გაეწიათ. ნაკლებად. მთავარი შიდა მოვლენები იყო. მოდი ეგრე შევთანხმდეთ. ბოლო კითხვა. რა სიტყვით ტუხაჩევსკიზე? ტუხაჩევსკიზე რა სიტყვითო? მიხაილ ტუხაჩევსკიზე ალბათ საუბარი. საიდან გაგახსენდათ? ხუთი პირველი მონაცემებით, ესე ვიცოდი, მერე შემისწორეს ეს, სხვა შორის, უფრო სწორად, უფრო სანდო ცნობები წავიკითხე. ხუთი მარშალი დახვრიტა იოსებ სტალინმა. Ну, მერე როგორც უფრო სანდო წყაროებიდან, სამი მარშალი დახვრიტა. მარშალი ერთ-ერთი უმაღლესი წოდება იყო, ესე იგი. ტუხაჩევსკის დააბრალეს შეთქმულების მოწყობა სტალინის წინააღმდეგ. ასე აბრალებდნენ ყველა. რამე განსაკუთრებული ისეთი, რომელიც ტუხაჩევსკის ან კოსიორისგან ან სხვებისაგან განარჩევდა, ეგეთი რამე არ იყო. უბრალოდ სტალინი თავისი პოზიციიდან გამომდინარე მართალი იყო. მართალი რაში იყო? ის თავის სისტემას იცავდა, თავის სახელმწიფოს იცავდა. მან იცოდა, რომ ტიციან ტაბიძე დღეს ემორჩილებოდა მას. მაგრამ საკმარისი იყო, რომ გერმანელები შემოსულიყვნენ და ტიციან ტაბიძის თანა ხალხი აბსოლუტურად მიემხრობოდა გერმანელებს. ეს ხო იცოდა მან. ამას ეს ხო ადვილი შესამჩნევია.
როგორ ახლა ის წინვალე ქართული ინტელიგენცია 10 წელიწადში გადასვაფერდა, გრიგოლ რობაქიძე სხვანაირი გახდა, ან პაოლოიაშვილი, ან როგორ შეიძლება და სხვანაირი გამხდარიყო გიორგი ლასხიშვილი. Ან სხვანაირი გამხდარიყო კიდე რა ვიცი, ბევრი. Ვერც ტუხაჩევსკი გახდებოდა სხვანაირი. Ამიტომ ის მაქსიმალურად იცილებდა საეჭო პიროვნებებს. Მათ შორის საკუთარი წრიდანაც. Დახვრეტის წინ აი ბუხარინმა, რომელიც მე ვახსენე, ბარათი გამოუგზავნა. Კობა, ჩემი სიკვდილი რაში დაგჭირდა? აი ეს ეწერა მეტი არაფერი. Ეს ბარათი რო წაიკითხა, ბუხარინი უკვე დახვრეტილი იყო. Რაში დაჭირდა? Იმაში დაჭირდა, რომ ერთხელ წინაამდე წავიდა. Აგერ ნაჩაევმა ხო მოკლა ვეღაც სტუდენტი ივანოვი. Აი ესე მოკლა და თავიდან მოიცილა. მკვდარი ბუხარინი არასოდეს არ გახდებოდა სტალინის ოპონენტი. Ან საბჭოთა სტალინური სისტემის ოპონენტი. ამაში ყველა დამეთანხმებით ალბათ. Აღარ იყო ბუხარინი, ესე იგი აღარ იყო პრობლემა. Ასე ანგარიშობდა ის კაც. Რა ვქნათ? Დიდი მადლობა, მეგობრებო. Ძალიან დიდი მადლობა. Დიდი მადლობა უთხრათ ჩვენს ახალგაზრდა მეცნიერებს, გიორგი არქანიას, გიგი გიოშვილი დღეს არ გესწრება, ნიკა სარაჯიშვილს, მათ შესანიშნავ ლექტორს მიშას, ბატონ მიშას, რომელიც სუ სტუდენტებთან არის და სტუდენტების მეგობარია. Მათ წამოიწყეს ეს საინტერესო. ჩვენს გავიაზროთ რა მოხდა აი ამ 70 წლის მანძილზე. შევიარაღდეთ ამ ცნობით, ამ ინფორმაციით. მადლობა. Დიდი მადლობა. ესეც ასე.